მოგეთ მეთქენ შეგვიდით რომ მომდევნო შეხვედრაზე სტუმარი უნდა ყოლოდა დღეს ბექამიაშვილი რომელმაც სამწუხაროდ ბოლო საათი 6 საათი მაცობა რო რაღაც გადაუდებელი შეხვედრა გამოაჩნდა და კომკავშირული სიტყვა მომცავ რომ მომდევნო შეხვედრაზე მოვა აუცილებლად მე უნდა გამომეულო მანქანით და რაღაც სამი თვე შეერთე შეხვედრა რომელიც იმ თემებს ეხება რაც მის პირდაპირ სამსახურით მოვალეობა და ვერ მოახერხა მოსვლა. ამიტომ მეც ბექას სახელთაც მოგიბოდიშებთ დღეს. ამიტომ გადავალ ჩვენ მომდევნო თემაზე რომელიც ლაბუშტ არის გათვალისწინებული, ხოლო ამ თემას მიუბრუნდეთ სტუმართან ერთად აჯობებს ამ საუბარი პაქსეკულარიზმზე და სახელმწიფოსა და რელიგიის ურთიერთობებზე. ვიტრო არ მინდა რომ ეს გამოვტოვოთ, თქო საკმაოდ კარგი საინტერესო რაღაც იქნება. არა პროფესიული, არა იურისტის თვალით დანახული ეს ყველაფერი. უფრო სხვა წელში გავინახავთ რაღაცებს. შემდგომი თემა სილაბუსის მიხედვით, როგორც მე მახსოვს, ეს არის მახსოვს კი არა, ეს არის ცალსახად სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი სამართლებრივი მექანიზმი, მნიშვნელოვანი სამართლებრივი მექანიზმი. უნდა მოგიბოდიშოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემი ლეპტოპის ეკრანი შემომატყდა და შესაკეთებლად არის Orient Logic-ში დაბეული და ეს პრეზენტაცია ვერ ექნება ამის გამო. მაგრამ მე მგონი გაგებით მოგიდებით, იმიტომ რომ სამართლებრივი სახელმწიფოზე კიდევ ორჯერ გვექნება საუბარი, იმიტომ რომ სხვადასხვა პრინციპებზე ჩავალთ, მათ შორის ამოდენიმე საინტერესო გადაწყვეტილებას მიმოვიხილავთ. დღესაც ვეცდები, რომ უფრო ზოგადი იყოს თემატური შეხვედრა ბუნებრივად არა კონკრეტულ თემებზე ორიენტირებული, როგორც მომდევნო საათებზეა გათვალისწინებული, მაგრამ რაღაცებს ვერ ავცდებით, მათ შორის როგორ გამოვიყვანოთ, როგორ ამოვიღოთ, ესე ვთქვათ, კონსტიტუციიდან, სადა მოვიკითხოთ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. თავად ჩვენ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი უკვე არაერთხელ ვახსენეთ და მე მგონი ყურით შევაჩვიეთ უკვე, ხო? მანამდე ალბათ სამართლის საფუძვლებში სამი შესახებ რაღაც გარკვეული ყურმოკრულობა მაინც გექნებოდა თუ არა ღმაცოდნა. გაქვთ ესეთი რაიმე გამოცდილება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის შესახებ? მანამდე ხსმენიათ რომელიმე საგანში, რომელსაც წავლობთ არა მაკროფიგო და ჩვენ ხარ შეხვდებით? ექსპერიმენტ. რომელ საგანში ისწავლეთ ხოლმეკვით და რა ისწავლეთ დაახლოებით, რომ მე ეს დამეხმარება მე უკეთესად წარმართო. საფუძვლებში ვისწავლეთ, რომ ანუ ეს რა ქვია, რა ეს კანონებს უნდა ეფუძნებოდეს და ლეგიტიმაცია უფრო რაციონალურ რაღაცებს უნდა ექვემდებარებოდეს და არა რელიგიურს და რომ აიგეთ რაღაცა. გასაგებია. სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი ხო ეს ჩვენ ორჯერ თქვით და კიდევ მეგონი ერთი ასჯერ მოგვიწევს გამეორება რომ თუ ჩვენგანში გააჟდეს ეს რაღაც როგორც მესიჯი ეს არის პრინციპი rule of law როგორც ვამბობთ ეს არის იგივე კანონის უზენაესობაც მეორეს მხრივ ეს გვითქვამს ხოლმე ამის შესახებ და ეს არახალი პრინციპია ეს სამართალს მოდგამს ოდითგანვე ვით უფრო კარგია სახელმწიფო ასე ვთქვათ რაც უფრო მაღალ დონეზე არის საკუთარი სამართალ კულტურა აყვანილი რაც უფრო წერება კარგი კანონები და სწორად შევნიშნე წეხამ რომ სწორად აღნიშნეს რომ რაციონალურ საჭიროებზე დაფუძნებული კანონები და არა რაღაც ჰიპოთეტურად წარმოდგენებზე ან შეხედულებებზე რომელიც არაფრის მომდანი არ შეიძლება არ აღმოჩნდეს საზოგადოებისთვის. სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი არის ყველაფერი ფაქტობრივად. თუმცა ჩვენ დემოკრატიაზე ვსაუბრობთ, დემოკრატია თუ კი ვიცით რომ არის ვიწრო გაგებით ფორმირება ხელისუფლების სახალხო სუვერენიტეტიდან სახელმწიფო სუვერენიტეტად, ანუ ეს ერთ-ერთი გარკვეული დანიშნულება ხო არჩევნები ამ ყველაფრის რა, ანუ ერს ხალხს, რომელსაც გაგვაჩნია ჩვენი სუვერენიტეტი, გაგვაჩნია ჩვენი საკუთარი ესე ვთქვა ძალაუფლება, ამ ძალაუფლებას გადავცემთ ჩვენ არჩევნების გზით ხელისუფალს. ანუ ეს არის მთელი საარჩევნო პროცესი. ხო და აი დემოკრატიაზე როცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე, ხშირად სწორედ ეს საარჩევნო პროცესი ესე ვთქვათ არის პირველადი რა ჩვენ გვახსენდება დემოკრატიაზე საუბრისას, ხო? ზოგადად ორი სახის დემოკრატიაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ეს არის არჩევითი დემოკრატიები, მე მგონი ვახსენე კიდეც, ხო? წინა შეხვედრაზე ეს რაღაც და არის ინსტიტუციური დემოკრატიები, რომისკენაც ჩვენ ახლა მივდივართ. მაგრამ აი ეს არჩევითი დემოკრატიის ტიპის სახელმწიფოებისთვის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი ამ შემთხვევაში ჯერ კიდე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის დასმული. ჩვენ მე მგონი თქვენთან მქონდა საუბარი და ჩამოვწერე 4 კრიტერიუმი, ხო? რითაც ახასიათებენ სახელმწიფოებს, როცა თქვით, აქ სულად ხო არა ორ ხორ გავიწერე? აა, არა, არა. რითაც ახასიათებენ სახელმწიფოებს, ხო?
ეს თუ გახსოვთ, იყო დემოკრატიულობა, ვიწრო გარგებით თქო, მეორე იყო სამართლებრივობა, მესამე იყო სოციალურობა და მეოთხე იყო სამოქალაქოობა, ხო? ანუ ჩვენ ეს ოთხი პრინციპი, ეს ოთხი ნიშანთვისება დავახასიათეთ სახელმწიფოს, რომელთაც შეგვიძლია სახელმწიფო შევაფასოთ როგორი არის. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ოთხი პრინციპისა, ესე ვთქვათ, არსებობს ეს ამ პრინციპებში კიდე ჩაშლა, ქვეჩაშლა, ესე ვთქვათ, უფრო ღრმად, არ ვიწრო გაგები დემოკრატია, მაგალითად, როგორც ვთქვათ, დემოკრატიაზე ჩვენ ხშირად ფართო გაგებით ლაპარაკობთ, ხო? როცა ლაპარაკობთ სამართლებრივ სახელმწიფოზე, მე მაშინ გითხარით კონკრეტულად ორ კომპონენტს მოიცავს თქო ეს, ესე ვთქვი, ვიწრო გაგებით. ეს არის სამართლიანი კანონები, ანუ კანონიერების პრინციპი და მეორე მაღწესრიგი, როგორც ჩელეგი ამ კანონების აღსრულების. თუმცა მოდი ახლა ჩვენ ცოტა შორიდან მოუაროთ ამ ისტორიას და ისე შევხედოთ. აი მე თქვენ გითხარით თუ გახსოვთ რომ სამართლის ისტორიაში ალბათ ისწავლით ან შემდგომ სამომავლოდ წაიკითხავთ სათქო რომ ბერძენ მეუკაცავთ ეგვიპტეში ფარაონებთან დაკავშირებით თქო იწერებოდა სწავლებები თქო. და ეს სწავლება რა იყო რა გიხსნათ ეს იყო ქურუმების მიერ და ქურუმები იყვნენ თქო დიერაქტულად მაღალი სასულიერო პირები რომლებიც ეს თქო ღმერთს დედამიწაზე ანუ ფარაონს ემსახურებოდნენ. და ამ ქურუმების მიერ მზადდებოდა ეს სწავლებები, პაპირუსებზე იწერებოდა მთელი ესე ვთქვათ, მათი მოვალეობიდან საინტერესო მომენტები, ცხოვრებისეული, გამოცდილებები, ფარაონის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, რომლებსაც შემდგომ ასწავლიდნენ საკუთარ შვილებს, ანუ ქურუმები ან ფარაონის შვილებს, რომლებიც აღსდაც მათი ფუნქციაც იყო. ამ სწავლებებში, რომლებიც მეცნიერების მიერ რამოდენიმე ნაპოვნი იქნა თუ არქეოლოგების მიერ შემოკაშიფრულიც, იყო ხაზგასმა იმის შესახებ, რომ ფარაონები იყვნენ განსაკუთრებით კანონმორჩილები. და ეს იყო ერთ-ერთი აუხსნელი რამ, როგორ შეიძლება ფარაონი იყოს კანონმორჩილი, ფარაონი, რომელიც არის ღმერთი დედამიწაზე. ანუ მისი სიტყვა იყო ყველაზე მაღალი იერარქიის კანონი, მას სხვა კანონი არ გააჩნდა, ის ასაც სიტყვა და ის იყო კანონი. აქაც გარკვეულწილად მეცნიერები ეს თქვა მივიდნენ გარკვეულ შეთანხმებამდე, რომ აქ საუბარი უნდა იყოს იმაზე, რომ ფარაონები თავადაც ემორჩილებოდნენ საკუთარ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ანუ ისინი არ იყვნენ ეს თქვა სუბიექტურები, როგორც ჩვენ ვარცხობთ, ხო, ადამიანები. ეს თქვა კულტურულად ჩვენ მაგალითად შეგვიძლია, კი ჩვენ თავს ეხება მხოლოდ და სხვათა პასუხისმგებლობას აღვწნობთ, დილით ავდგეთ და გადავწუწოთ, რომ ჩავიცვათ რაღაც ტანისამოსი, ხოლო როდესაც ჯვანავით და დავბრუნდებით გარდერობში, აღმოაჩენთ, რომ ტანისამოსი ჩაც არ გვინდა და სხვა რამეს ვიცვამთ, ხო? არ ეს ცვლით ხოლმე საკუთარ გადაწყვეტილებებს, ეს ბუნებრივი პროცესია, მაგრამ იმისათვის, რომ მე თუ კი ვინმეს ვთხარი, რომ ასე ჩაცმული მოვდივარ და ვიღაც შეხვედრაზე მივდივარ მაგალითად და ისიც ითვალისწინებს შენ ჩაცმულობას, ამ შემთხვევაში მე ბუნებრივია მსხვერპლი ხდები ხოლმე საკუთარი სიტყვების, ანუ როცა ვთქვი ესეთი რაღაც და ვეღარ ვთქვი გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ შეიძლება მან საკუთარი ქცევა, საკუთარი ჩაცმულობა, სწორედ ჩემს ჩაცმულობას შეუსაბამა, მოარგო და ესე ვთქვათ, ეხლა ჩემს მიერ რაღაც სხვა ფორმაში მის გამოცხადება იქ რაღაც უსიამო პროცესს მიქადის, ხო? და ახლა ესე უნდა შევხედოთ ჩვენ აი ფარაონების ქცევასაც. რომლებიც სწორედ იმიტომ ასრულებდნენ საკუთარ გადაწყვეტილებებს, საკუთარ სიტყვებს, რომლებსაც ისინი ამბობდნენ, რომ ამით გამოეწვიათ საზოგადოების დარწმუნება მათი სიტყვების მაღალ ლეგიტიმურობაში, მათი სიტყვების თუნდაც ღირებულობაში, მათი სიტყვების შესრულების სავალდებულობაში. თუ კი თავად არასრულებს საკუთარ გადაწყვეტილებას ადამიანი, სიტყვის კაცი არ არის, ესე შეგვიძლია ვთქვა, გუნებრივია, ის ვერც სხვას მოთხოვს იყოს სიტყვის კაცი მასთან ურთიერთობაში. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს პირველი მაგალითია ალბათ იმისა, სადაც სამართლებრივი სახელმწიფოს ერთ-ერთ მთავარ პრინციპზე, კანონის უზენაესობაზე გარკვეული ჩანა, ესე ვთქვათ, ჩანასახები ვიპოვოთ. ნუ ახლა ვლაპარაკობ იმაზე, რომ ვთქვათ, სკავსი პრინციპები შეიძლება ნამოვიკითხოთ ჩვენ ჰამურაბის კანონებში, სადაც კანონის ეს ვთქვათ, მთელი სიმკაცრით მოქმედებს, ხო, კანონი, მაგრამ ეს კანონი არის თუ არა ყოველთვის კანონი, ხო? მე გავიხსენე ამბაცე თქვენთან, მუსოლინის სიტყვები იყო თუ არ ვცდები, კი ბატონო, მუსოლინის სიტყვები არ ამბილად, რომ მეგობრებისთვის ყველაფერი, დანარჩენებისთვის კანონი, ესეთი პრინციპია. აი ეს გამოხატავს უბრალოდ იმას, რას ნიშნავს, რომ არ არის სახელმწიფო სამართლებრივი, ხო? როცა მეგობრებისთვის გაქვს ყველაფერი ხელმისაწვდომი, ხოლო ყველა დანარჩენისთვის კანონი. ეს კანონი, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს სამართლებში სამართლიან და კარგ კანონს, ხო? გულისხმობს კანონს, რომელიც ალბათ იქნება რეპრესიული, კანონს, რომელიც იქნება დამთრგულველი დანარჩენი საზოგადოებისთვის. ეხლა ერთი საინტერესო რამ, რომ ჩვენცა ვახსენებთ ხოლმე ამ სიტყვას კანონის უზენაესობა, სამართლებრივი სახელმწიფო, ჩვენ ყოველთვის გვახსოვს, რომ ეს ტერმინი თვითონ ამის დამკვიდრება ამერიკის შეერთებულ შტატებს უკავშირდება, იქ იწყებს განხორციელებას ეს პრინციპი პირველი, ვთქვათ, შედარებით არა ანტიკურ დემოკრატიებზე თუ არ ვისაუბრებთ, პირველი დემოკრატიის გამო, ვთქვათ, განახორციელებელი რესპუბლიკის დაფუძნებასთან ერთად და ეს ძალიან იყავს ვინმეს გასო. ბომბაში გონია თავი.
იწებს განხორციელებას საკუთარი ესე ვთქვათ საკუთარი თავის რეალიზებას და აქ ძალიან კარგად ჩანს თავად პარმატად ვაშინგტონის ქცევა შეგვიძლია გავხსნათ ხო როცა მას კიდე შეიძლება ყოფილიყო პრეზიდენტი მაგრამ ის სახში წავიდა რა ფაქტობრივად ან მან ამის საფუძველი ჩაუყარა იმას რომ ხელისუფლება იცვლება ხო პირველი პრეზიდენტი იყო საკმაოდ ძალიან უყვარდა ხალხს ესეც უნდა ვთქვათ იმიტომ რომ მეომარიც იყო ამავდროულად ფერმერი იყო ჯერ მე მეომარი გახდა და რომელმაც ესე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვანი სოლიდარობა ემპათიაც ჰქონდა ესე ვთქვათ ხალხის და აქედან გამომდინარე ის ძალიან უყვარდა მაგრამ ეს როცა ლაპარაკობ ჩემ კანონის უზენაესობის პრინციპს ესე ვთქვათ სამართალი ყოველთვის მოქმედებს აი ჩვენ მაგათთან თანამედროვე აი შეიძლება მაგათთან საუბარი გვაქვს ხოლმე საქართველოსში რომ ეს კანონების ხშირი ცვლა რამდენად კარგია და აქ ჩვენ გაიგონებთ ხოლმე რომ სამართლებრივი სტაბილურობის პრინციპს შეიძლება ეს უქმნიდეს საფრთხეს რა შეიძლება სამართლებრივი სტაბილურობის პრინციპი რატომ არსებობს ეს პრინციპი სად არსებობს ეს პრინციპი გამიგია თუ არა ეს ის არის სწორედ სამართლებრივი სახელმწიფოს ერთ-ერთი ქვეპრინციპი ესე შეგვიძლია ვთქვა იმიტომ რომ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი მოიცავს ძალიან ბევრ ქვეკომპონენტს მათ შორის სამართლებრივი სტაბილურობაზე როცა ვლაპარაკობთ ამას შეიძლება მომდევნო საათზე რომელზეც გადავალთ უკვე პროვინციაზე უკონ არაერთი მაგალითი საქართველოს თანამედროვე დღევანდელი ისტორიიდან ან მიმდინარე პროცესებიდან თუნდაც როდესაც სწორედ ის რომ ადამიანებს არ აქვს გაცნობიერებული რა ნიშნავს ეს სამართლებრივი სტაბილურობა რამოდენად მნიშვნელობა გააჩნია მას საზოგადოების განვითარებისათვის ცვლილებებს იღებენ ყოველკვირეულად ფაქტობრივად იმაში რაც უკვე ორი კვირის წინ ისე შეცვალეს ეგ არის დამღუპველი ეს ხელს ანუ თუ კი მე არ მაქვს განცდა რომ ერთხელ რომ წავიკითხე სამწესენ კანონში ის ისე წერია იბნევა იბნევი დიახ საკუთარ ცელას ვერ უსა მე რატომ დავკითხულობდი ყოველდღე ყველა კანონს ხო შეუძლებელია არა და პრეზუმცია რომელიც არსებობს მიანიშნებს იმას რომ ჩვენ ყველა ჩვენგანმა ყველა კანონი ვიცით ანუ სამართალში მოქმედებს ესეთი პრეზუმცია ხო ანუ ყველა ადამიანმა ყველა კანონი იცის და შეიძლება ვთქვა რომ მე არ ვიცოდი კანონში თუ ესე წერაო პასუხს მაინც აკეთებ ხო ბუნებრივია აქედან გამომდინარე მე გონიურული ესე ვთქვა მოლოდინები უნდა მქონდა სახელმწიფოს ქცევასთან დაკავშირებული ერთი ეს არის რომ რასაც მიიღებს გამომიქვეყნოს და წამაკითხოს და ამას ბუნებრივია ვიცით რომ აკეთებს ხო სახელმწიფო მეტაკლებად მანამდე ბექტური სახით აკეთებს და ახლა ელექტრონული სახით აკეთებს კარგია რომ ელექტრონულად კოდიფიცირებული ვერსიები ცხადმოსასწრები არის უკვე საკანონმდებლო აქტების რაც მისასალმებელია კარგი იქნება კანონქონდებარი აქტებზე თუ ესე იქნება და უფასო იქნება ყოველთვის ხელმისაწვდომი მაგრამ ნუ ასე თუ ისე რაღაცას მოძებნი და გავიგე მაგრამ მეორე არის რომ ყოველ წუთში როცვლის აქ მიჭირს უკვე მე იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ან საუბარი ესეთ ცვლილებებზე რომლებიც გასაუბრდათ ბიზნესისთვის ვიზახით რომ ბიზნესს გვინდა ხელი შეუწყოს სახელმწიფოში და ბიზნესი გავითარდეს, ხო? იმიტომ ჩვენ ყველა ხვდებით რომ ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობის გარეშე, ან სახელმწიფოებაში, სახელმწიფოს ეკონომიკური კეთილდღეობის გარეშე, თუ ჩვენგანის ეკონომიკური კეთილდღეობის მიღწევა არის შეუძლებელი. ჯაჭვური პროცესია რა. მეც შეულობ, მეტი ფული შედის ბიუჯეტში, მეტი ფულია ბიუჯეტში, მეტი პენსია არიგდება, მეტი პენსია არიგდება, მეტი ნაკლებად შეერი ადამიანია და ესე შემდეგ. ანუ ეს ჯაჭვური პროცესი. აქედან გამომდინარე, როცა მათად ერთი კვირის წინ წავიკითხე რომ საქართველოს პარლამენტში ინიცირებულია კანონპროექტი, რომლის თანახმადაც იმპორტიორებს, რომლებსაც საქართველოს ანუ პროდუქცია შემოაქვთ, ხო იმპორტიორი ეს არის, უქმდებათ საშეღავათო პერიოდი დღეგეს. ანუ რა თქმა უნდა მარტივად რა ვიცით, დღეგე არის ერთ-ერთი გადასახადის ნარესახეობა, ბატონო? ხო, მრეწველების ინიციატივა. ესე იგი დღეგე არის არაპირდაპირი გადასახადი. ჩვენ ამაზე ვახსენეთ. თუ ერთხელ როცა თვით როგორ ვიხდით გადასახადებს, ხო? დღეგეს ვიხდით, ყველა ჩვენი არის, რომ ვერთხდებით, რომ ჩვენი ვიხდით. მოგეთ დამატებული ღირებულების გადასახადს, როდესაც პროდუქცია შემოაქვს საქართველოში, გამბაჟებას რომ ეძახით, აქ ვიხდით დღეგეს დიახ და იმპორტის მოსაკრებელს. ანუ ეს ორი სახეობაა ძირთან, ანუ აქციზი შეიძლება გააჩნია რა პროდუქცია, თუ კი აქციზი პროდუქციაზე გვაქვს საუბარი. და ეს იმპორტის გადასახადი თავის დროზე იყო ბიზნესისთვის ძალიან ძმეტვით, იმიტომ რომ შეიძლება შემოვიდა რაღე რაღაც ნივთი რომელსაც ეხლა ნახტევინებ დღეგეს და ეს ნივთი მე ერთი წელი მიწკვია საწყობში. ჯერ არ გამიყიდა და ფული გადახდინე მაგ ამის დღეგე უკვე, რომელიც უნდა გადამიხადოს მე მაგალითად თქვენ, თუმცა იყიდით ამით, ხო? ამიტომ სახელმწიფო თქვა რომ შენ თუ კი ერთ წელიწადში 200,000-ის იმპორტს გააკეთებ და დღეგეს გადაიხდი, ანუ 200,000-ის. მეორე წელს წინაწარ აღარ მოხდოთ დღეგეს, რომ გაყიდი მე გადამიხადე. ანუ გენდობა უკვე სახელმწიფო და გეუბნება რომ ეს თანხა რომელიც ჩვენთან ჩერდება, ეს არის თავისუფალი ფული, რომელიც შეგიძლია აბრუნო ბიზნესში. ანუ ეს არის 18%-ით მეტი ფული რჩება ბიზნესში აბრუნოთ. რაც რა თქმა უნდა ძალიან დადებითი ესე ვთქვათ ეფექტის მქონე არის ეკონომიკისთვის, ხო? იმიტომ რომ რაც უფრო მეტი თავისუფალი ფული აქვს ბიზნესმენს, ეს უკუ პროპორციულად ავითარებს, ესე ვთქვათ, მეტი მოგება მოაქვს ბიზნესისთვის, მეტი მოგება, მეტი გადასახადია და თუ კი ბიუჯეტში თქვა უნდა წასულიყო 18% დღეს, კიდე 18% დღეს გარში წובה 18%-ით მოგება 15%, რაც ბიუჯეტისთვის მნიშვნელოვანი იქნება, ესე როგორც ბიზნესისთვის.
ну ეს გადაწყვეტა რომ მიიღეს მახსოვს 3 წლის წინ იყო დაახლოებით ჩემი მეგობრები რომლებიც ბიზნესში არიან ადამიანები რომლებიც ყველა ძალიან ბედნიერი იყო ამით იმიტომ რომ ეს იყო ძალიან კარგი სტიმული და კარგი მესიჯი არა თანაბარ პირობებში არიანო ადგობრივი მეწარმეები მესმის მართლა ესეა ხო ცოლას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ თუ კი მე საქართველოს ვაწარმოებ თქვა იგივე პლანშეტს მე აქ იმ წუთას მიწევ დღეს გადახდა და თუ კი შემომაქ ან სხვა ქვეყანაში წარმოვიდი. მე ჯერ დღეს არ ვიხდი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ეს ორი სუბიექტი არათანაბარ პირობებში არის. რა არის ხო ესე ჩეკოში? ქართულზეც მოიხსნა. ეგ არის ხო? რა არის აქედან გამოსავალი? გამოსავალი არის, რომ ამას კი არ დაუბრუნო უკან და წასულში კი არ უნდა დააბრუნო. იმას მოუხსენი, ვისაც საქართველოში ძაგ. იმასაც უთხარი 200000 თუ გადაიხდი ერთ წელიწადს ბიუჯეტში, მეორე წლიდან გადახდეს გადახდებინო წლის ბოლოს და მალე დაგადახდებინო. ყოველთვიური ყოველთვის 15 წელში არ მოგიწევს გადახდა. ეგ საშაღავათო პერიოდი იმასაც გაუკეთეთ. ამით კიდევ უფრო გაზარდა ბიზნესი. ხა რატომ უყევი ეს მაგალითად? წარმოგიდგენ ბიზნესმენი, რომელიც გადაწყვეტს რაღაც საქმეს მოკიდოს ხელი, იმიტომ რომ იცის რომ ეს საქმე ამ კუთხით მომგებიანია და უცებ კანონს უცხოს, რომ მთელი ბიზნესი გააჩერებს. აი გახსოვთ თქვენ ერთი ძალიან საინტერესო კანონი, რომელიც საქართველოში მოქმედებდა. ეს იყო მიწის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ესე ქვია ამ კანონს, რომელსაც იგრძალებოდა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისა და მოქალაქეობის არ მქონე პირებისათვის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრებაში გადაცემა. აქ იგულისხმება ნებისმიერი ფორმა გადაცემის. აქ საუბარია იმაზე, რომ აჯუკო, მიყიდო, მემკვიდრეობით დარჩეს და ესე შემდეგ ყველა ფორმით იგრძალებოდა. ამავდროულად იურიდიული პირებისათვის საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირებისათვის ამ ტიპის მიწის საკუთრების შეძენა შესაძლებელი იყო. ხა როცა ვლაპარაკობ ჩვენ რომ საქართველოს გვინდა აგრარული ქვეყანა გავხადოთ, ხო? ეს ოღონდ ილუზია რა თქმა უნდა, საქართველო მეფიქროთ და ვერასოდეს ვერ გახდება აგრარული ქვეყანა. არა, მიწის რესურსი ხო რა? ედარები ისეთ ქვეყნებს ამერიკას უედარები ხო? მაგრამ ამერიკას ძალიან დიდი მიწის რესურსი აქვს, შენ არ აგაქ. ჩვენი თვითონ მოარაგება ალბათ შეგვეძლება მაინც. უკეთეს შემთხვევაში ეგ არის მაქსიმუმი. მაგრამ მაინც ვირი დაგუჭდება. ჰა? შედარებით ზვირი დაგუჭდება. არა, ეხლა რაღაცა ბუთსა წარმოვიდგინე. გენოდიფიცირებული და თქვა სასათბურებეურნებებში წარმოებული პროდუქცია, რაც უფრო მეცა წარმოგვი, მით უფრო იაბიჭდება ბუნებრივია. მაგიტომ რადგანაც მასშტაბი ცოტა, ანუ ზვირი დაგუჭდება უფრო ვიდრე იგივე ამერიკა, სადაც დიდი მასშტაბი. ხო, არა, ეს ბაზარი. და გადატანა და გადმოტანა მაინც კიდე ტრანსპორტში თხოვე ხარჯები. მოკლედ თავი არის, რომ ისე თქვა წმინდა, რომ აი ტიკი გინდა შეიძლება მაინც განავითარო, თუნდაც ინდონეზიაზე რომ საკუთარ მოსახლეობა გავაყვებო. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს ბევრი ჯიში, რომელიც მაგალითად აბსოლუტურად ასე ვთქვათ უარგისი და გამოუსადეგარია რა ეხლა მეც ესე ვთქვათ გარკვეული გამოცდილება ამ სფეროშიც მქონია ყველა ჩვენგანს ვიღაცას არცოფელი გვაქვს ან რაღაც ესეთი ხო მე ბავშვობამ განატარებს სოფელში ძალიან კარგად მახსენდება ეს პერიოდი და რატომ მოყავდა ბაბუაჩემ სიმინდი დღემდე ვერ ვიგებ იმიტომ რომ ეს ერთა 1.25 ჰექტარ მიწაზე დათესილი ეს სიმინდი რომელსაც უზარმაზარ შრომას დებდნენ შიგნით ეს იყო ჯერ დახუნა მე ეს დაფარცხვაზე ძახდები, იმიტომ რომ აკალონია დაგია ჩვენს კაცადაც ოფელი მაქვს იმერეთში და თვალ დაიფარცხა ძალიან დიდი ბელდები რჩება ესე ვთქვა მიწის. ამის შემდგომ დათესვა. მე რომოა პირველი კათოხნა გამარგლას ქვია. ხო, მარგლავენ ესე ვთქვა. მეორე არის მეორაც ეძახია, მეორე თოხს ეძახია კიდე. მეორედ გათოხრა. ესე საუბარი 1 ჰექტარ მიწაზე წარმოიდგინეთ თოხის ამ სიმინდს. მე სასუქის მოყრა. ერე წყალი არიქა ნერვიულობა ხო სარწყავი არხი გაუშვეს გვალვა არ გამოშვეს მიწა მე ნერვიულობა იმაზე არიქა ამიდი არიქოს ზემარ დააჭრაქი არ 1000 რაღაცას იგონებენ და ბოლოს მოვა ეს მოსავალი და გამოვა სიმინდი თქვა 3 ტონა 3 ტონა სიმინდის კალკულაცია რო გადაიყვანო ესე თქვა ფულში რაც სოფლის პირობად 50 თეთრად კილო სიმინდი გამოგივიდა რამდენი 1500 ლარი ხო ეს 1500 ლარი სიმინდის გამო აი ამდენი წვალება რატო აკეთებდნენ ხოლმე ვერ ხსებოდი აი გულსფალ შეიძლება სიმინდი მოიყვანო იმდენი რომ შენ ჭადი კონდეს სოფელში შენი თავისთვის ხა 3 ტონა ჭას ვერ შეჭამს ხო ვერა სოფელში ბუნებრივია მაგრამ რა დანარჩენი რატო უნდა მოიყვანო რა თქმა უნდა ჯობია წახვიდოდა დათესო ეს რაღაც ბალახი არის სპეციალურად ვიხსენებ ხა სახა რომელსაც ძროხას აჭრებ და აღარ იბლა ხა ბალახოთაც კილომეტრებს ხო სამდოში ეს პრობლემა მეორე პრობლემა ის არის რომ ეს 1 ჰექტარიანი მიწები ვერ გამრავლდებოდა ვერაფერი ვერ გამთარდება სანამ ეგ რაღაც ფრიანის სამეურნეო სისტემა არ აღდგება ვიღაცას თუ კი არა აქ 100 ჰექტარი ისე არ გაყავს ეს არხის არწყავად ხა 1 ჰექტარი შესაძლოა მოსარწყავად არ უნდა საბა აკეთებს ხალხი კიდე საშინელი ვართ ეს კოოპერატივის კულტურა რა გვაქვს ჩვენ საერთოდ და
არბილი არ ვითარდებოდა. ამიტომ სახელმწიფო ძალიან სწორადაც ქნა რომ თუკი პირები ჩამოვიდნენ და უბრალოდ ამის დიდი გამოცდილება აქვთ აგრაულ სექტორში მუშაობის და საქართველოს ინვესტიციას ჩადებდნენ, მიწებს იყიდნენ ძალიან სკარცი ზამთრები, იმიტომ რომ თავარი შეცდომა მიგონი მაშინ იყო სახელმწიფო ეს მიწები ხალხზე დაანაწილა. კი არაპოპულარულია ერთ იდეებს რომ ლაპარაკობ ხალხში, რა თქმა უნდა, ყოველას მტერად მიაჩნი ხარ. ამ გურიაში ვიყავი ამაზე შეხვედრაზე და როცა ესეთ რაღაც ალბერჩო რომ ის ვიცაც არ უნდა მოიცათ რაც მოფცეს მეთქი რა თავის პროზე. აუ გაგიჟდე რას ლაპარაკო. სინამდვილეში ეგარდო თუ კი გონიერა პოლიტიკოსი სახელმწიფოს კუთხით უყურებს რომ განავითარო სახელმწიფო ეგეთი გადაწყვეტილების მიღება უწევს რაც არაპოპულარულია, მაგრამ მეორე ვარიანტია მიიღო პოპულარული გადაწყვეტილებები ხალხს ასიამოვნო, მაგრამ ის ხალხი დაგჭირს მშიერი. ანუ ეგ არის მეორე ალტერნატივა. ამიტომ ყოველთ უნდა ვიცოდეთ რომ რომელ გადაწყვეტილებას ვიღებთ. ეხლა რატო დავიწყე ამაზე საუბარი? 2010 წლამდე უცხო ქვეყნის მოქალაქეს პირადად არ შეეძლო ამიწის შეძენა. 2012 წლამდე გასავალ. პირადად არ შეეძლო შეძენა. ამისი შეძენა შეეძლო მხოლოდ იურიდიული პირის მეშვეობით. ამიტომ კი იქნებოდა ბენეფიციარი მესაკუთრე ან მოწილე, ესე ვთქვა, იურიდიული პირის ბენეფიციარი მესაკუთრე, რომელიც ტერმინი კურსში მიგვიგონ მეორად მოხვდათ უკვე მეორად. ახსენე ეს ნიშნავს პირს, რომელიც იურიდიული პირი ხო ყავს დაფუძნებლები. იურიდიული პირის დაფუძნებელს შეგაყოლეს იურიდიული პირი დაფუძნებლად, ხო ესეა? აი ბოლო ფიზიკური პირისთანაც მედიხა, ის არის ბენეფიციარი მესაკუთრე, ხვდებით, ხო? ნუ იურიდიული პირები საბოლოოდ ვიღაცასთან მიდიან. ამიტომ საგონცო სასამართლო მიმჯელა, იმ და მოკეთე ეს შეზღუდვა, რომელიც არსებობდა როცა ქვეყნის მოქალაქესა და მოქალაქეებს არ ქონდა პირებს, არ ქონდათ საკუთრებაში მიწის კონცხლება, ცნო არა კონსტიტუციურად და ეს აბსოლუტურად როგორც მიზანშეწონილობის კუთხით რო შეხედოთ, სწორი გადაწყვეტილება იყო, ისევე როგორც სამართლებრივი თვალსაზრისით, იმიტომ რომ საკუთრების უფლება არავით არ კავშირში არ არის მოქალაქეობასთან. ის რომ აი საკუთრებას არის შეშები ხოლმე და საშუალო აღნიშნული უნივერსიტეტი სადაც თქვენ სწავლობთ, ქონდა გაგზავნილი სასამართლო მეგობრის დასკვნა ამიკუს კურიე სტუდენტებმა, რომლებიც იმ პერიოდში თორშდები მესამე კურსის სტუდენტები იყო, 2012 წელს მოამზადეს სასამართლო მეგობრის დასკვნა ამიკუს კურიე და გაუგზავნეს საკუთრო სასამართლოს, ასევე იყო გაგზავნილი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ მომზადებული დასკვნა და აქ კარგად ჩანს ესე ვთქვათ გარკვეულწილად ღირებულებები, რომლებიც ამ უნივერსიტეტს გააჩნია. თქვენი სტუდენტების დასკვნა გაიზიარა სასამართლომ აბსოლუტურად ამ კანონის გაუქმების დროს, იმიტომ რომ მისი მთავარი არგუმენტები ეყრდნობოდა სწორედ ადამიანის უფლებათა უნივერსალურობას, ეყრდნობოდა იმას, რომ შეზღუდვა საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით დისკრიმინაციური ნიშნით დაუშვებელია, შეზღუდვა უნდა იყოს ყოველთვის რაციონალური და უნდა ემსახურებოდეს 4 კრიტერიუმს დაგვაყოლებდეს, ეს არის კანონით უნდა იყოს გათვალისწინებული, მეორე ეს არის უნდა ემსახურებოდეს ლეგიტიმურ მიზანს, ამ უნდა გააჩნდეს ლეგიტიმური მიზანი, უნდა იყოს ბიზნეს მისაღწევად ეფექტური საშუალება და უნდა იყოს პროპორციულობა დაცული საჯარო და კერძო ინტერესის შორის. თუკი ამ შეზღუდვა არ არის ესე ვთქვათ მოიცავს, ამ თქოს შეზღუდვა არის არაკონსტიტუციური. ერთ-ერთი რო არ იყოს, უკვე წდება ბჯოლობა შემდგომზე აღარ გადადიხა. ამიტომ ხოლო ჯავახიშვილის უნივერსიტეტის სტუდენტების პოზიცია იყო, რომ სახელმწიფოებრიობა, ეროვნულობა მე არ გეტყვით რა გეცინება, იმიტომ რომ სახელმწიფოებრიობას, როცა ესე ვიღას ლექტორმა სავარაუდოდ ელაპარაკა, არაუხსნა ერთი საინტერესო მომენტი, რომ სახელმწიფოს სუვერენული საკუთრება მიწაზე გააჩნია მიუხედავად იმისა, ვისია კერძო საკუთრება. ამიტომ როცა წერს სტუდენტი ან მოსწავლე არ აქვს მიგობა, რომ ამაზე სახელმწიფოს პრობლემები შეექნება ამ წესთან დაკავშირებით, ეს არის მთარი მოსაზრება. სამართლებრივად მთარი მოსაზრებაა და ამიტომ ეცინება. იმიტომ რომ სუვერენულ საკუთრებას არავითარი კავშირი არ გააჩნია კერძო საკუთრებასთან. მიწის მთელი საქართველოს ტერიტორიის მიწის სუვერენული მესაკუთრე არის საქართველოს სახელმწიფო და ამიტომ მას აქვს უფლება ნებისმიერ დროს თქვენი კერძო საკუთრება, რომელიც თქვენ გიქნებათ მაგალითად, ჩამოგავთვათ ნებისმიერ დროს სათანადო არასაურებით. რაცა უნდა თქვენ პატივსადები მიზეზი გქონდეთ, რომ აქ ჩემი საგვარეულო სახლია და ესე შემდგომ, თუკი სახელმწიფოს გააჩნია აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება ან გადაუდებელი აუცილებლობა, სამართლიან ფასადთან ესე წერია და არა საბაზრო ღირებულებით, სამართლიან ფასად ჩამოვასწრებთ თქვენ სახლს. ანუ მაგალითი მოყავს, ხო ხვდებით? ამიტომ ეს საკუთრების უკვე შეზღუდვა არის, ხო? კი, რა თქმა უნდა. ან ესო დაეწერა არა იურისტებს, ან არა იურისტიული ფაკულტეტის სტუდენტებს, ამიტომ კურე ჩემს აბსოლუტურად გასაგები იქნებოდა, რა, მაგრამ როცა იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი წერს, მე მგონი ცოტა მეტი მოეთხოვება, იმიტომ რომ ამას უნდა მიჭრამდეს. ეს არის თქვენი. ხო, მაგრამ აი მაგალითად შეიძლება სწორი იყოს ეგ დათნა, მაგრამ აინც რა ვიცი მე, სტუდენტ გვერდო მაგას მაგას ეკითხები, განწყობილი. ანუ არ მიმაჩნია სწორად ის, რომ ანუ სამართლებრივად შეიძლება კი იყოს სწორი, მაგრამ მაინც არ მგონია, რომ კარგი გადაწყვეტილება არის ამ მიწების გასვლის. არა, გასაგები რო ხა სახელმწიფოებრიობას როგორც ასე შეიძლება პირდაპირ საფრთხეს არ უქმნიდეს, მაგრამ
ეხა სად მაგალითად როცა შემოდის რაღაცა გამოცდილი სასოფლო-სამეურნეო კომპანია საზღვარგარეთიდან, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს და კონკურენციას უწევს ადგილობრივ ვიღაცას, რომელსაც არ აქვს არც საკრედიტო ისტორია, არც ის გამოცდილება ბიზნესის მართვის. მაშინ გამოვა ისე, რომ მთელი ბიზნესი ანუ აქ ადგილობრივი ცხოვრების უკვე ბიზნესის დაწყება საშუალება აღარ ექნება. ძალიან კარგი არის სამით რაღაც ამოიჭა თქვენს მოხდენ საშუალებას, უნდა ერთ წუთში დავუმორი მარკეს მომიტან და დაფაზე რაღაცა დაგიფიქსოთ, რომ კარგად გავიგოთ ახლა და გავერკვეთ. რესურსის სწორი განაწილება მოხდება და ის 50% ურბანიზაცია მოხდება და გადავალს ქალაქში და ეს მუშაობა სხვა სფეროში. მაგალითად საბანკო სფეროში მოყვება საჩვენება ხმარა საბანკო სფეროშიც როგორ დაიწყებს აგენტურა თუ არა კაპიტალი თუ არა და ბანკს მიიღებს ან გადაკვლას მიიღებს საბანკო ხო ეს ახდება მარტივად მაგრამ ეკონომიკური ისწავლეთ უკვე ეკონომიკა ეკონომიკა ხო საფუძველში არის მე გეთამაცი და ეკონომიკური ისაა რომ რთული პერიოდი რა თქმა უნდა გადასვლის მაგრამ ანუ იცვლება ადამიანის სპეციალიზაცია და ახლა თავის უნარების კან გამოყენება სამყაროს. განსხვავებას მიიღებს სავარაუდოდ ან არ მიიღებს სხვა სფეროში დასაწყობა, სადაც განახლება არ არის საჭირო. ანუ ხო, მაგრამ მარტო განათლების მიღება არის იმისთვის, რომ ბიზნესი დაიწყო, მithumetes როცა ასეთი კონკურენცია არის ამ ყველა დიდი კომპანიების, საკერტო ისტორია უნდა ქონდეს, თანხები უნდა ქონდეს, თუ არა გაქვს თანხები, კი ხარ განათლებული. მაშინ დარჩები მთელი ცხოვრება დაქირავებული. აი გამისმენ შემთხვევაში დარჩები ყველაზე განახლება. თქონდა ვაპატიოთ ვეცდები რომ რასაც დავწერისეც გითხრათ რომ გავიგოროთ ყველამ და თან დავწერ. დავწყოთ იმით რომ 90-იან წლებში როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ფლიანი მიწის ფონდი იყო სახელმწიფო საკუთრება. დავწერები თუ ამაზეც მოცულობათ რომ ავიღოთ რომ ყველა შეიძლება. ამის შემდგომ სახელმწიფო იწყებს აღნიშნული მიწების დარიგებას მოსახლეობისთვის. ეხლა თქვენ ხართ სახელმწიფო წარმომადგენელი. ან გონიერი ხელისუფალი. რა არის ჩვენი მიზა? რა მოხდეს ამ მიწით? ეს არის სახელმწიფო, ანუ საერთო მოქალაქეობრივი რესურსი და ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა იქნება ამ მიწის ისეთი გამოყენება, რომლიდანაც ყველაზე მეტ შემოსავალს მიიღებს სახელმწიფო და საზოგადოება. ხო ესეა? ანუ რაც უფრო მეტ სარგებელს გამოვიღებთ ამ მიწისგან, ამ რესურსისგან, ეს არის ჩვენი მიზა. მაგალითად, რატომ არის რომ თქვათ რაღაც მაღაროა ხო ვიპოვეთ იმით რომ მაღალი სარგებელი მიიღოს ფრიანად საზოგადოებამ. ეს არ არის მარტო ვიღაც კერძო ბიზნესში ჯიბეში წასული ფული ხო? ჩვენ მოვიყვანოთ კიდეც მან მაგალით გასვლა, მაშინ ხოლმე კონძულზე 800 კაცი ცხოვრობდა, კეთილი წერილის შესახებრობის საუბარი გასვლა. თუ ეგ ამბავი. აი დაახლოებით ისე რომ ანუ ყველა მიიღოს სარგებელი. ეს არის იდეა. ეხლა შევხედოთ ეს ძალიან მარტო პრიმიტიულ მაგალითს, ანუ დავიდეთ პატარა დონეზე. ესეთი შემთხვევა მოხდა სოფელ სამთაწყაროში. ანუ ეს შემთხვევა მოიწვია თუ არა? ეს არის დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტი კახეთში. სადაც სახელმწიფომ გაყიდა ეგრეთ წოდებული საძოვრები ხასოსვამ. მსგავსი პრობლემაა და ერთ საძოვრებთანაც იგივე პრობლემაა, რა სასამინო დაჭერების მიწაზე ღონისძის გასწესებას ეხება. საძოვრები, რომელზეც მთელი სოფელი, ანუ სამთაწყარო, როგორც სოფელი ესე თქვა, კიდე იქ არის ორი პატარა სოფელია, ეს სახელები არ მახსოვს სამწუხაროდ, მომიჯავე სოფლები, რომლებიც საკუთარ ძროხებს უშვებდნენ საბალახოდ. და ეს სიტუაცია გავანზავგადოთ, ასე ვთქვათ, ამ სამთაწყაროდან, ჩვენ სოფელში ესე არის მაგალითად, იმერეთში არის ეს სოფელი, ეს ორიგინალური აჯამებს ხელთან რაღაც სამი სოფლის გაერთიანება, თემია სვეტმახალი ფუძოთ ოთხი სოფლის. და წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ რაღაც ესეთი მოცემულობა, სივრცე მიწის ნაკვეთი. და ეს არის ჩვენი სიკეთე, საერთო სიკეთე. და ეს არის სახელმწიფო საკუთრებაში. ეხლა ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ამის ბედი. გასუშვებით და მეორე ამის ბედი წარმოვიდგინოთ, მეორე მიწის ნაკვეთი, რომელიც არის კერძო საკუთრებაში. ამ საკითხზე რო სამსჯელობთ, სახელმწიფოს შეუძლია თუ არა არ დაყიდოს საკუთარი მიწა უცხოელებს და უცხოელებს მოქალაქეებზე, რა თქმა უნდა შეუძლია. სახელმწიფო როცა გვევლინება მიწის გამყიდველად, ანუ როგორც მესაკუთრე, როგორც კერძო მესაკუთრე სახელმწიფოების მიწას, მან შეუძლია კანონში ჩაწერას, რომ მე მიწას არ გავყიდე უცხოელებს მოქალაქეებს, იმიტომ რომ მას, როგორც კერძო სამართლის სუბიექტს სამართლოში აქვს არჩევანის თავისუფლება. ოღონდ მაგრამ როცა თქვენ სახელი გამახსენე? შალო. შალო, თქვენი სახელი გამახსენე? ანა. ანა. ანა, შენ როგინდა მიწა მიყიდო უცხოელს, რატომ დაგიწა სახელმწიფო? შენ გინდა შენი მიწა გაყიდო უცხოელზე? სახელმწიფო რატომ დაგიწა?
ჩვენი რა ზესა. კი, კი. ანუ, როდესაც სახელმწიფო შეზღუდვას აწესებს, მას უნდა გქონდეს ლეგიტიმური მიზანი, უესია. მაინც არა, როცა ვამბობთ, ჩვენ შეშეფოჩვა სტერეოტიპული აზროვნების მსხვერპლი. თქვენ არა მარტო მეც შეიძლება ყოფილიყავ ესეთი აზროვნების მსხვერპლი და შეიძლება ძალიან ბევრი ჩვენ არგუმენტები, ხო ჩვენ თავს ნოულაბარგეთ ხო შეიძლება თავდით, აი მაგისმიდან ან თქვენ აზროვნება გქონდება და გავხდეთ. ახლა მოდი შევხედოთ ამ არგუმენტებს რა გვაქვს. რატომ არ ეს დავსვათ კითხვა. ხო აი, რაც გძნობ, რატომ არ კიდე გითხარ. ეს არ გამიგორო რაღაც შეჩაგეძინე ახლა შენ და რაღაც რაღაც მინდა დაგჩადო ეს არ არის ჩემზე. ხოში. მართლა მაინტერესებს არგუმენტები რატომ არ აუ ხო შეიძლება ხო მოგცემთ კი ამ წუთას ჯერ არ ნახვი ხო და შემდეგ გადმოვალთ სამ ადამიანს უნდა სამეს გადა თქვენ და თქვენ ანუ ესე იგი ჩემ პოზიციაზე თქვა სამართლებრივად გამართლების შანსი მიზერული არის ალბათ არა აი და ასე მითხარი რატომაც ფიქრო ხარა უნდა დავანოთ ჩვენ ხო ისეთ სამართლებს ვლაპარაკობთ ხარ რომელშიც კანონები არაა თავარი დიახ ან მე ჩემ პოზიციაზე გეტყვით ეს არის ანუ სუბიექტური არის მთლიანად და არანაირად არ უეცნები რომ გამომართლა ეს პოზიცია სამართლებრივად ხო, ესე იგი, ჩემი სუბიექტური პოზიცია არის ის, რომ ამ მიწების გაყიდვის ნაცვლად ჩვენ შეგვიძლია, ანუ ქართველები ადგილობრივი მკვიდრნი ვაიძულოთ, რომ იმუშაონ სწორედ ისე, როგორც ხო რა? ამე გაიყვანით. არა, ვაიძულოთ ხალხს, ხტები რა, ხელი შეუწყო, რომ მან გააკეთოს ეს ასაუბრ. მე გეტყვი, ჩემო ანა ჩემო, კარგო, სახელმწიფო მე ზეთქი ქნა. 90-იან წლებში ეს მიწა დაურიგა ხალხს და ვერ გამოდიდა. უფრო მეტი სახელმწიფო ყოველწლიურად მოყოლებული ბოლო 6 წელიწადზე. აი რომელი სახელმწიფოა? კონკრეტულად რომელ წლებში მოხდა დარიგება? 92-დან და 93-დან დაიწყო მიწის რეფორმა 99-ში დამთავრდა. ხო, ანუ მოიგეს. ხო, ამ წლებში დაურიგა დასახელმწიფო. აჭარა იყო ერთადერთი გამონაკლისი, სადაც ასანაბაში ძის გამო არ მოხდა მიწების დარეგისტრირება. ყველგან სხვაგან ესაა, ყველა ოჯახს აქვს სოფელში მიწა. ეს მიწა მათი არის. კომუნალურობის სახელმწიფო წაიღო და მე გააკეთა ამ მიწების დარიგება ხალხს. ან ყველას ეს მიწა, ან რაც რესურსი ქონდა სახელმწიფოში, როგორ დათვალა იცი? არის თქვა 10000 ჰექტარი მიწა, მოსახლეობა თქვა 10000, გაყო 10000, 10000 ჰექტარზე დარჩა 1 ჰექტარი თუ და მეც 2 ჰექტარი. ხო, მაგრამ ეგრე ცოდინარს მიწას რომ მიუგდებ, მე მაგრამ აი, ზუსტად იგარეთ, ხო? ცოდინარს არ უნდა მიუგდო. ალბათ ცოდნებინა ყავს, ეხლა ეს მიწა. ხო, დაასწაულე ხო? აი, ეგზაქტურია. მაშინ შეგვიძლია მოსოდნია თქვა. როგორც იყო, ისე დაგაკილებთ. მოგცემთ ყველა საშუალებას, ანას მოგცემთ და გამოთ ოთხენდა. ანა, ახეთ ან ჩემთან ახეთ პირველი არის მიწაზე როგორც პირველს ამის წაიკითხა აგრაუნდულ მეოფას რამეს წაიკითხა ხო აი აქაც ხო გაქვია არის სადაც იქნება რა ფიქრობთ ზოგს მეოფნო აი ყველა პროგრამა რო მიწის დაფუცმაცე და შეიძლება მიწა უნდა იყოს დიდ ფართობებად რა შეიძლება რომ ეკონომიკურად ომგედიანი იყოს 100 200 300 ჰექტარი და შენ 300 ჰექტარი მიწას ხალხი ვერანაცი ამდენი მიწა არ არის და ერთი ფიანი დანაწილებს დაფუცმაცე მე რომ ხალხი ვარ, მე გეტყვი, მე რატო არ მომეც იმას ატომი. ეს მეტეზია ბუნებრივად მეკრება. თუ გაკიდვაზე მიდგა საქმე რო გავკიდი და იყიდი, ქართველი კაცი გონი აქვს ფული არა მაქვს მოგიდით. თორემ აუქციონში რამე უცხო რო კიდოთ ქართველი ვერ იყიდი ის. ფული არა და თუ ფული არა გაქვს ბიზნეს ვერ იწებ. იმიტომ რომ შენ ხელი შეუწყო ხელს, აი მაკუთხი ბაკონექს ხელს ვერ უწყო, იმიტომ განათლება არა აქვს. მაგუსფელად გეუბნები ნორმალური აგრონომი რო ნახვა და ზუგდიჩი ჩემო მეგობრებმა გააკეთეს ომიდრის ესე ვთქვა დიდი პარმეტები ქვია ხო რა სათხსასათკურე მეურნეობა უფრო გააკეთეს რომ გეიზერთან გააკეთეს რომ გათბობა ბუნებრივი ყოფილიყო და ეკონომიკურად იაფი აგრონომი დაყავთ დასავლეთ საქართველოს თბილისიდან თბილისი დაყავთ ჩვენ ვერიშურის აგრონომი ამიტომ ხა როცა აქ რაღაცები კეთება ამ უნივერსიტეტის ბაზაზე აგროუსკულის ხო ძალიან კარგია მესმის და ეს ყველაფერს სამა შეუწყოს მაგრამ არ ქონდა ეს გამოცდილება მომიშალე ამიტომ ის რომ ველოდო ჩვენ როდის დავდით აგრონომებს და მეરે დავწოთ ეს პროცესი ეს ნიშნავს ეკონომიკას არ გავაჩერებთ. ეხლა მოდი გადავიდეთ სხვებთან და მეરે მოგვიმოდეთ თქვენ მოგცემთ ეხლა კიდევ. ანუ გასაგებია ეგ მაგრამ ხო შეიძლება მაგალითად მე თუ მიწის გაყიდვა უნდა ისევ საქართველოს მოქალაქეზე რომ თუ არ გინდა საქართველოს მოქალაქეზე გაყიდვა მაგრამ ანუ უცხოელი გიხდით 5000 საქართველოს მოქალაქეზე 2500 რომელსაც მიყიდით მიწას აი მე პირადად ახლა როგორც კერძო პირმა ალბათ მირჩენ რა თქმა უნდა უფრო სწორია და აბსოლუტურად მესესია მაგრამ უცხოელი 5000 დოლარს არ მომცემს სადაც ვიღაცა იცის რომ ადგილობრივი 2500 მაძლევს მე თქვენი არჩევანია თქვენ თუ უცხოელი და საქართველოს მოქალაქე გაზრებ თანაბარ ფას ან უცხოელი ნაკლებს გაზრებ საქართველოს მოქალაქეზე გაყიდი მაგრამ აქ საუბარია იმაზე როცა თქვენ არ უნდა შეგიძგულოთ სახელმწიფო არჩევანი ვის მიყიდით ჯინი ყარაგა კერძო ადამიანს მაინდამაინც უცხოელს მიყიდოთ მიყიდით იმას ვინც მეც გადაგიხდით გასაგებია, მაგრამ სახელმწიფო ინტერესით ხომ არსებობს რომ თავის მოქალაქის ამ სახელმწიფო ინტერესში დავიხმარო. რომ თავისი მოქალაქის
თავის მოქალაქეებს მისცეს ბიზნესის განვითარების საშუალებას. მიცა უკვე, დაური გამიცა უკვე, ერთხელ მოგცა სახელმწიფო აღარ. ხო, ნუ ვიღაცა ხო გამოჩნდება ქართველი საზრიანი. თუ გამოჩნდება იმან იყიდოს. შეისყიდის ამ ყველაფერს. ვარკიდულობს და ვარ გამოჩნდა ამდენი წელი. არა, მეორე ის არის, ან კონკრეტულად არ არის 80, ესე იგი, ეს კანონი 93 წელს თუ დაიწყო მიწების დარეგისტრება, იმის შემდგომ ყველა საქართველოს მოქალაქეს შეიძლება მეორე საქართველოს მოქალაქისგან მიწა. გაიკეთებინა ფერმერული მეურნეობაც, ემუშავებინა, მაგრამ გვაქვს თუ არა ამ კუთხით წინსვლა, მე მომხედავ ყველა ჩვენ. ხო, მაგრამ ეხა 95 წლები არ არის. ო, აგი 2014 წელია, დღესაც ვარკიდულობენ. რომ ან ყოველ სხვა დრო შეჭirdება და დრო დროს ეკონომიკა ვერ ისწრის. ჩვენ რომ ველოდოთ დრო ჭirdება, მაშინ სახელმწიფოს არ უნდა გაიყიდა არც ერთი ქარხანა, არც ერთი ფაბრიკა, არც ერთი მილსადენი მაგალითად. არის ყველაფერი უნდა იყოს, ჩემი უნდა იყოს და დრო რო დადგება, მე ვიზა. ეს დრო არასოდეს არ დადგება. სინამდვილეში ჩვენ პირიქით უნდა შევხედოთ პროცესს ეკონომიკურ განვითარებას მიყავხარ იმ დრომდე და არა პირიქით რომ მოვადამე და ეკონომიკა განვითარდება, ესე ახდება. ხო, მაგრამ ანუ ძალიან რთული ხება ხა ადამიანის ადგილობრივისთვის, რომელსაც არც ის გამოცდილება არ აქვს. ანუ კაპიტალისტურ წყობილებაში ცხოვრების, არც ის ბიზნესის წარმოების გამოცდილება, არც ის საკრედიტო ისტორია, რომ თუნდაც ის კრედიტი გამოიტანოს ჯერ და ის ბიზნესი დაიწყოს და ამ კომპანიას ბიზნესი ეს მიულად არ იწყება. სტარტაპ ბიზნესში კრედიტს არავინ არ გვაწევს. ეს უნდა გავითავისუფლოთ. ეს არის თუ შეხედულება ჩვენ. და მიგუმედეს თავის კაპიტალი საიდან იღებს? ამიტომ, ხო, ეს არის ძალიან სწორი, რომ სტარტაპ ბიზნესში ფული ჩადება არ მოხდეს. იმიტომ რომ არავინ არ რისკავს არც ერთი საბანკო დაწესებულება ახლა დაწყება. ეს გასაგებია, მაგრამ ანუ არა კონკრეტული გარემოა იმ ხირო, ესე იგი შენ ვიღაცა ქართველი ვერასდროს ვერ აიგებ, მაგრამ ვერასდროს არ უბრალოდ ვერ აიგებ. რატომაცა უკვე ზრია, იმიტომ რომ არ გაქვს რა და სანამ არა საქართველოში ვისაც აქვს ფული არ დებს ამაში ფულს, მეშნე არ არის ტაბელურ საქმეთ. ახლა რამდენი ვიცი საქართველოსაც ფული აქვს. არა ინტერესებს ეს ბიზნესი. ნუ არა ვიღაცები დებენ ხე. ხო არა ძირითადად არდებს ავტომობილის უცხოელი და რატო ახერხებს უშუალოდ მეორეცა გამოცივების გამო ინდუელები რატო ჩამოდიან ძირითადად და არ ჩამოდის მაგალითად ფრანგი რომელიც იწევს იგივეს იმიტომ რომ ინდუელებს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება აგრარულ სექტორში მუშაობის საკუთარ მიწაზე რა ამდენად კარგად იციან რომ უნდა მოიყვანონ სამართლა ხო სამჯერ მოყავთ კახეთში მოს სამჯერ წლის განმავლობაში ქართველს ერთხელ მოყავს ანუ ტექნოლოგიურადაც გამოცდილება აქვს რა მუშაობენ დღედაღამე აი რაღაც ყველაფერს აკეთებენ და ამიტომ იცი რა ზე საუბარი რომ ეხლა კიდე მე ერთ მაგალითს მოგიყვები, რა დავიწყეს ლაპარაკი ჯერ ზოგადი და მიხვდები თუ ესეი არ არის. ძალიან თქვენდა. მერტიალს მაინტერესებს ანუ მომიწების სახელმწიფო მომიწების კიდე უცხოელებზე თქვათ ამ კატეგორიებად არის დაყოფილების ხეთი კიდევაც ყველა აგზალული იყო სასოფლო სამეურნეო დანიშნულება. ორი კატეგორია არსებობს, სასოფლო და არასასოფლო. ეხლაც აგზალული არის როგორც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გაყიდვა, სახელმწიფო კი არა, ყველა. გაყიდვა აგზალულია უცხოელებს მოქალაქეზე სასოფლო სამეურნეოსი. და სტატუსის შეცვლა არის აგზალული. შეგეძლო სასოფლო არასასოფლო გადაყვანა და პირი. ეს ორია აგზალული. ამან რა გამოიწვია ახლა მაგათად გეტყვი. ბათუმში არ უნდა იყოს აგზალული. ბათუმში ხელაჩაური ხო იყო ცალკე, ანუ ხელაჩაური ცალკეა, ბათუმი ცალკეა. ხელაჩაურის მიწების ნაწილი როგორც თბილისში შემოუერთეს, ხო, რამოდენიმე სოფლები. ხო, შემოერთეს ბათუმს. ინვესტორები, მათ ჩემი მეგობრები არიან, იურისტები იმ კომპანიაში და იქიდან მიწი. უკრაინელები ჩამოვიდნენ და გაეკეთებინათ ბათუმში. გონიოსკენ დაახლოებით ამ ხარეს მაქვს საუბარი. იახტკლუბი. იყო 80 მილიონიანი ინვესტიცია, 4 მილიონი გადაიხადეს მიწაში, ანუ ეს 4 მილიონი რაც არის, ეს ვთქვათ, მიწის ფართობი და ხაზები გააკეთეს და ეს მიწა როცა ყველაფერი გააკეთა არქიტექტურული დაგეგმარება, რაღაცა აღმოჩნდა როგორც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების. ანუ ესე იყო ყველა მიწა იქ. უნდა თქვა გადაიყვანონ არასასოფლოდ რომ დაიწყო მშენებლობა. კანონი მიიღეს ამათ და ვერ გადაყავთ. და ერთი წელი უკვე გაჩერებულები არიან. ეგეთი კანონები ეკონომიკას გიმოხრუჭებს იმ წუთას ახლა. იქ უნდა დახარჯულიყო 80 მილიონი ფული, ეს 80 მილიონი ფულის დახარჯვა რას ნიშნავს? ის ხო კეთდება. იქ რო ტურისტი ჩამოვიდა, ფულს დახარჯავს, ეს ხო ამბავია კიდე. თავად სხვა რამე. 80 მილიონი სადმე ის ის ფული? შენ ეკონომიკაში იწყებს ბრუნვას. ეს არის უცხოური ფული, რომელიც რატო არის პრობლემა, რომ ლარის კურსი გამიგზავნა? იმიტომ რომ შენი ფული აქედან გაგაქვს საზრუნავად ახლა. და იქედან არაფერი არ შემოგაქვს სანაცვლოდ. ეგ არის მთელი პრობლემა. შენ ეკონომიკას ვერ განავითარებ, შენი ფული შეინაბრუნა. მართლა თუნდაც მორალი, ნეგეთ მარტივი თვალი გასასწორი. ეგრე ამიტომ რო, იცი რა არის, ხელფილი გახდება, სიამდვილეში რა ხდება, რომ ყველა ხელისუფალი, მათ შორის ძინა ხელისუფალსაც დაემართა იგივე, ეს ხელისუფალი ხელფილს ხდება საკუთარი წინასაარჩევნო დაპირებების. როდესაც რაღაც დურაკობას ხალხის, ანუ ეხლა რიგით მოქალაქეს ველაპარაკები, ჩარჩის აქვს, რა თქმა უნდა, ხო შეიძლება მეორე პრო დემოკრატიის საწინააღმდეგოდ ყველაზე კარგი არგუმენტია ხუთწუთიანი ინტერვიუ, სადაც რა აღმოჩნდა, ანუ რიგით ადამიანს ველაპარაკები, მას აქვს არგუმენტები, ესეთი არგუმენტები, რომ რატომ არა? რომ ეკონომიკურად რომ დაუთვლი და აუხსნი, მე გადმოდი შენ ჭკუას. მაგრამ ხელისუფლება ამას ხალხთან ვერ ახერხებს. ადამიანს რომელსაც შია გლეხ სოფელში და გეუბნება მე შია ძმაო და აი უცხოელი მოყავს აქ და მე საძოვარს მართმევ და უცხოელს აძლევ, მას რომ შია მას ვერ გააგებინებ.
მაგრამ შეიძლება ხელისუფალი ხარ ეს მაინც ესე უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ხვალ 4ჯერ მეტი მშიერია თქავდეს ქვეყანაში. ეგ არის იდეა. აი სამთაწყაროში რა მოხდა ნახეთ? იყო ეს ერთი სახელმწიფო მიწის ნაკვეთი, რომელიც იყო 200 ჰექტარი. რიცხვები არ მახსოვს პირობითად ვიძახი რა, 200-მდე იყო დაახლოებით. ამ 200 ჰექტარ მიწაზე სამი სოფელი პირობითად აბალახებდა 500 ძროხას. 500 ძროხა. ამ ძროხას საშუალოდ ანუ თითო შეეძლო წელიწადში მოეცა 150 კილოგრამი ყველი. თითოს. ანუ 500 გამომრავლოთ 150-ზე, ყველსი არის. ანუ მაქსიმუმი აღვიღოთ, ახლა ეს ფაძეო ხომ ძროხას აღვიღოთ მაქსიმუმი რა. 500 რომ გამომავალთ 150-ზე გამოგვია ჩემო კარგო 7500 კილოგრამი ყველი, ყველსი. ანუ 775000 კილოგრამი მკაცა. 150 500 რომ გამომავალთ. ყველსი არის. ეს გამომრავლოთ ახლა სოფელში არსებულ ერთმა საბაზრო ფასზე ყველის რო გავყიდოთ. ნუ დოლათაც რო გამოვიყვანთ, რამდენი იყოს ეკონომიკური შედეგი, ყველსია. ეს ეკონომიკური შედეგი გამომრავლოთ ხა და აიღოთ 6 ლარი, ხო სოფლის პირობაზე ყველის ფასი. ზაფხულში იყო 5, ზამთარში 7 არის, ესე მეტყობს ალბათ, ხო საშუალოდ 5 წრად გამოვიყვანთ. მე მოდის მე და 10 წარი 10 ავიღოთ. 10-ზე მეტი ხო არა? გამოვიდა 750 1000 ლარი, რომელიც შევიდა ჩამურად მოქალაქეების ჯიბეში. ყველსა ახლა შევხედოთ მეორენაირად რა მოხდებოდა. 750000 ლარიდან სახელმწიფო ფული, როგორც ფული სახელმწიფო მიიღო 0. ბიუჯეტი ჩარჩოს ეგეთ არაფერი. ყველას რა წარმოებს მოქალაქედან, იდის იმისგან ბიუჯეტი ჩარჩოს არაფერი. ხო თავდებით ამას. 0 მიიღო ფული. ანუ საერთოდ დოლარი 750000 და ბიუჯეტში მიიღეთ 0. ეს მიწა, რომელიც სახელმწიფოა. ანუ ამ მიწის აღებლობით მიიღო სახელმწიფო 0, ანუ მიწაზე საკუთრებაში ამისგან იღებს 0% და გადასახადისგანაც იღებს 0%. ანუ არც გადასახადების ბიუჯეტი და არც მიწის იჯარა. არის მისი საძოვარი ქვია, ხალხი დადის ზოხას აბალახებს. ხო ეგრე? არც გასახადისო და ეს გავიგოთ იგივე მიწის ნაკვეთად, ეს ესე შეგვიგოთ. ეს მიწის ნაკვეთი გაგდა. და მიიღდა ინვესტორს, ანუ გამოაცხადა აუქციონი და თქვა ამ მიწის ნაკვეთს წიდი და ამ მიწის ნაკვეთს წიდის გამოიწერეთ თქვა გასახადის. სასაწყოში ფული ხომ მაინც შედის ისინი ყველაზე გაგიდია ხო იგი? კი, ხო, ანუ ხალხის შემოსავალი ხო გაიზარდა. კი, ანუ არა, მაგრამ ეს ოდენობა გაიზარდა. არა, დოლარი 750000 არის თქვით, არცოც არაფერს არ აქვს. ეხლა უკვე მეორე მაგალითი. და შევადაროთ თქო ამის პრომიდა რა. მეორე მაგალითი არის ეს, სანამ თუ ესეც გამოიტანა გასაყიდათ და დაყიდა ეს მიწის ნაკვეთი, თქვა 200 ჰექტარი იყო, ჰექტარი გაყიდა თქო 2000 ლარად, გაყიდა 400000. აი ძვირია, აფია. ჰექტარი არის 10000 კვადრატული მეტრი და კვადრატული მეტრი გაყიდა, ესე იგი 2020 ჰექტარი და წვირია. გაყიდა 2000. ჰექტარი 2000. არა წვირია, მოპირიქით დიაფიქტი წარმოდგა 65 ჰექტარი კვადრატული ესე, მაგრამ სასწაულს უნდა უსი და ვთქვია 400000. ოკეი, 400000. ეჯერადი შემოსავალი ბიუჯეტში წავიდა 400000. ამ ბაზზე ამ მიწის ნაკვეთზე ინვესტორმა მიწის მიწაიყიდა. სამწაწყაროს მაგალითს ვამბობ, გააშენა ზეთისხილის პლანტაცია. ორ მართლა ეს იქნება რა, ჩამოიტანა ზეთისხილის უნიკალური ნერგები და 200 ჰექტარი ზეთისხილი დარჩა. რა თქმა უნდა, ეს პირველ მეორე და მესამე წელიწად მოსავალს აწყობს. ხო? მაგრამ მე-6 წელიწადში თორმეტები ზეთისხილი მოსავალს. ანუ 6 წლის თავზე მართლა დაიწყო მოსავლის მოცემა. მაგრამ აქ როის გააშენდა და საკმა დაახლოებით ადგილობრივი მოსახლე პერიოდულ სამშობლოს ეცხა სულ არა დაახლოებით 25 კაცი დასახლებული სულ ეს იყო არაულები და ვიღაცები ესე ვთქვა ირგვლივ 25 ადამიანი არ დასახლებული კიდევ უცხო ფასი აღვ 500 ლარი თვეში ან ეს გამოა წელიწად 6000 ლარი ხო ეს ერთ კაცს 6000 ლარი რაც 25-ჯერ 6000 გამოგვივა ესე იგი 120 150000 ხო ეს ეს მარტო ხელფასი. პლუს ყავს სეზონურ სამუშაოებზე დასაქმება, როგორც არის ფალახის გამოჭრა, რაღაცაა დაცვას და ამის გარეშე შევხედოთ და მათ როგორც ვიცით დღეში აძლევდა, სამუშაო დღეზე აძლევდა თვითონ 20 ლარს. ანუ ეს იყო სოფელში რასაც უნაზღავდნენ ამ ხალხს. ეს 20 ლარი ესე ვთქვათ, გამომრავლოთ საშუალოდ ავიღო თქვა დაასაქმა მთელი სეზონი. მუშადღით რო დავთვალოთ, მთელი სეზონის განმავლობაში დაასაქმა თქვა 1000 ადამიანი. ანუ მუშადღე 1000 ქონდა სულ ჯამ. შეიძლება დღეში 200 ყავდა, მაგრამ მე არ ყავდა დიდი ხანი, ხო? ესე თქვა, ეს გამოგვიდა 20000 20 ლარს ხოლმე, 20000 ლარი თქვა ავიღოთ აქედან წავიდა. აი ეს ფული წავიდა ამ ადამიანების ჯიბეში, რომელსაც აგერ 750000 მიიღა საკუთარი ძროხით. ანუ ეს არის 150000. სახელმწიფოს ძროხის მეპატრონე მიიღებს, ის მიიღებს არა, ხომ ეს პრინციპული ნიშნულია. 400000 წავიდა ბიუჯეტში. ეხლა რა ხდება?
როგორც ეს იწખებს მოსავალი მიღებას შემოსავალს იწખებს ამ ზეთისკენ გაგად აქ ჭირდება პერამეტრულად ამსახურებელ დასახმულ ადამიანებს ინარჩუ მაგრამ ეს პროდუქცია ამ პროდუქციის საქართველოში გაგება გიწખებს ახალგაზრდას ეს არის პირველი გისაქმს ადამიანებს რომლებიც ამ პროდუქციას მოიტარებენ გაყიდიან ტრანსპორტირებას გაუკეთებენ ან მუდმივი ტიპები რომლებიც დასახმებული ყავს გისაქმს ეცება მინა ეს დაცვა მენეჯერი დავისაკუთრებული ყველა ასეთი. ვიკაცავთ, ერთ ძალიან მარტივ ამას გეუბნებით. შანსი არ არის ბერძენმა საკუთარი ხალხი ჩამოიყვანო საბერძნეთიდან. შენ არის. ჩინელი რატო შეფეთს ესე გუცფელად გეუბნებით რა? არა. თავის ხალხი უფრო იაფი უჯდება. რო ჩამოიყვანო. ჩინელს თავის ხალხი უფრო იაფი უჯდება და უფრო იმისთან მე ხეფასი არ უჯდება უფრო იაფი. უფრო მეჩხობს. ქართველი ერთ ზარმაც. აი ვასკო მაღლაფერძე მიყვებოდა ერთხელ აუ თუ გასულ ეს პოლიტიკოსი ხარ არის აქტიურ პოლიტიკაში რა თავის დროზე გუბერნატორი იყო მცხეთის და მეგობარი მოვიდაო მიშველეო რა ვასიკო სამსახურის ამბავი მინდაო რა დავჭიო ისო კიდე ახმერც რაღაც დავპრიალდიო რაღაც მინდაო და დავეხმარო და ჩამოვარდა თემაო რომ ესე ბიჭო ამდენი ჩინელები არის ამ შემოსულში დილით 6 საათზე გამოდიან და მიდიან და საღამოს 9-მდე არ მოდიან უკან რა თოხ გადებული ბეზო რა მე არ შემოსავალი რა აქვს ეს პოსტეული მოყავთ ფილმი და ყიდიან თქვენ რატო არ აგეთ? აი, ჩემი ბახალა, აი, ნიმშოვს მაგას. ეგარ, ჩვენ წეულში მუშაობა ან არასწორად მუშაობთ, ანუ არაორგანიზებულად მუშაობთ ქართველები. ამის ჩვევა არა გვაქვს და ცოდნაც აღარ აქვს. კონდეორნებაზე ვართ, მუშაობა ყველა რო ხალტურაზე იყო რა. ეგარ, სამდოში ან ესე ვთქვათ, კი ფიზიკურად ძალიან მიღლებით რომ მუშაობთ, არა არაგონირულად მუშაობთ. ხერხის ნაცვლად ნაჯახს ვარობთ. იმიტომ ეს გიჩევნა ნაჯახი უთხოთ, ვიდრე ხეთი დავხერხოთ. რეგეი ტიპები ვართ ზოგადად, სამწუხაროდ. ეხლა ეს რატომ მოიყვანა? ამის გარდა რა ხდება? როვა წარმო ეს ზეთისხი. ეს ხო უკვე რაღაც ორგანიზაციული წარმონა ქვია რა მას უაკეთებ. ზეთისხის რომ დავდებით, თქვა მომივიდა წელიწადში მილიონის მოსავალი. ხო? მილიონის შემოსავალი მივიდა ზეთისხილის. ან მილიონი ლარის ზეთისხილი მოკლიფეს უ. წესი 200 ჰექტარზე მილიონს ყველა ეს გამოდის, რომ ესე იგი ჰექტარზე 50000-ის ყველა ვარიანტი მოიყვანს ზეთისხილს რა. მილიონი ლარი და რომელიც აკ, მივიდა 20%. არა ხეთ, გადასახადი რამის ბიუჯეტში მოგება წავიდა. აა, ჯერ წავიდა დღეები, იმიტომ რომ 100 მილიონს აცდა. მილიონს დავასდა 18% ამას ემატება დღეები, როცა ვკითხე. ეს პროდუქცია ხო ჩვენ ბაზარზე გაიყიდება ძირითადად. თუ არ გაიყიდა იმპორტზე თუ გავიდა, არ დაიყიდა, ექსპორტზე თუ გავიდა, არ დაიყიდა დღეები. თქვა, აქეთან არ უკეთ დაწილი, აგა 100 მილიონი რა უკეთ ეს თქვა 180000 ზევიდან, ეს არის დღეები, რომელიც ბიუჯეტში წავიდა. 20% ან 15 პლუს 5-ის აღმოსავლო, ესე უნდა უყუროთ რა. 15% მოგების გადასახადი, მაგრამ მოგება რომ გამოიტანოს მე კომპანიიდან, ესე ვთქვათ, მესაკუთრე. კიდევ რომ წამოიღოს დივიდენდი, ხო ესეა? დივიდენდი, ესე ვთქვათ, არის 5% იბეგრება, ჯობში მაინც უცი გამოდის მიახლოებით რა. მაგრამ ამ მილიონიდან ყველაფერი ეს ხოლმე ვიღაც ამათ ხელფასი შეიძლება გავიდეს, ხო, ხარჯი ამათ პულის გარდა. საშუალოდ ამიღოთ ბიუჯეტში, კიდე დაახლოებით წავიდა, ვთქვათ, 100000 ლარი. ახეთ ბიუჯეტა მიიღო ყოველთვიურად 280000 მიიღო 400000 ერთჯერადად მიიღო მოსახლეობა 270000 იქიდან 30% მიიღო ბატონო 170000-დან 30% მიიღო ხელფასი რომ იცან ხო წავიდა ბიუჯეტში ახეთ მოხვდა და ჩავთვალოთ ამაში რა 170000 მიიღო მოსახლეობა ფული თავისი ფული ესე ვთქვათ ნატა პლუს დარჩა მოსახლეობა ძროხა ეს რა ხარ უსაც წავთვია მათთვის ვო დეუბნება ზოხა ზო ამენციის გამოყენების 200 ჰექტარის დაცვა. ჩვენ ადექი წადი იყიდე ან ეს ეს თქო შენ პატარა ნაკვეჭი დათესი სპეციალური ჯიშებია ბალახის რომელსაც დათესა წელიწადში 4 ჯერ აა და ძალიან დიდი ამოცდა. კი კი რა სახელმწიფოებისგან ახალგაზრდა არის ეგეთი. ჩვენ მარტო ჩემს მეუღლის სოფელში ესე ვთქვა დააკეთეს ეს და დევრად ესე ვთქვა ეფექტური შესანახია. აა ეს მოიყვანა მეტყობეს ეს ზოხა და ეს გააკეთე რა. ეხლა რატო კობიცი ამას რომელი უფრო განავითარებს სახელმწიფოს? ის თუ ეს? რა თქმა უნდა, ყველა ვარიანტი ის. იმიტომ ეგ არის, შენ არც იცი, ვერ ტექნიკაში ყავს, სახელმწიფოზე ხარ მიბმული, თან უმუშევრად მიგაჩინე შენ თავი არ და მიწა გააკეთე. მაგრამ ჩემო მამაჩემ სახელმწიფოზე 1 ჰექტარი მიწა სადაც ოქოში არასოდეს ადამიმშავები. აი წაიღონ არ მაინტერესებს რა მოხდება იმისას. საკავშირო თუ დაწაიღოთ ამ ხელ, იმიტომ რომ 20 წელს დაამშვებს, შეიძლება სახელმწიფო ჩამოგაგდეს. ვეგარი კიდე. კი, კი. სასწაულ სამინისტროს დაშლებს უნდა პირველი წელი არ დაამშვებს, ზედიზე სახელმწიფო უფლება ჩამოგაგდეს. უკაცრავად. ვინ წელს ხო? და ვინ ამას? როგორ?
Ай, ну и вот. Я не могу сказать, что я не могу сказать. Аграм, ак вевасахедет легитимур мизанс. Первое лекши, ратом унда шеуцудот уцхуэлс. Легитимур мизани унда арсебоптес. Шенгом унда модиодес, легитимур мизис мисахцева драмдене дари пропорциули сашуали, эффектуули сашуали барасат суикедет. Да мере драмдене дарис интерес да баланси да цули саджару да керзо интерес шорис. Тук эсэни арарис машинари укан. Легитимур мизани арсебоптеба из чайтолос, магатат гэсом мигау пиди, хвала итхват давит, зэктуэн. Ану картули мицарои каргеба да сади каргеба сади Демано, ракуя, захма, тива, архитон, чама, да, архитон, чама, а потом там дают сход. Туки, да, там, полезно, там, да, дают сход, другими цахми, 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 Аджермети пули рокчирдева, унда да арцмо, схвели роше рок мохва, пола пиро па гекнева ро бизнеси аке торо пули ше мојта. Поесија. Да ше ро цел уло биро, ме мица саку треба жит ки мене мопце. Иџара сканки ке. Давај, ја иџара да ту саку треба жи ар мазе ура, ис ше ник доба удам крудес. Иџара схо да ми укрубда рау ке, нете че ми прату пура са цалу. Бизнеси хо, и туме да заграо ли бизнес хо, ерцел зега пили бизнеси ара. Сали отри, хути, ати, отри, орунда, ато зега пили бизнеси. Мада кане бише мог тхуме, мица ше гасаре ват, Америки дан чамо, схвата шо рис, роме се... Шангбадис, чем суду багаза, дон мица ше специал ват. А да не га миги, амерки ше тепута, дам ше чиак элевис трва ви асе вопс. Аусе вот, чиак элевис, их идева, томре ви та учрубе, мици снаку, теп широ есо, хрец мица, шангбади мозра вопши, ми та укет ес продукция га амодис. А та си рами ара, сац дебе намаш, не сес джедали проектеби, ара ета. Ше ро, ай, уне виро, ам да цело без гарантија се најгледа што ти нарму да стане ќе бидеш арде би чапу. Тао тао арди арди ми се саме улеме ми се видам економика ми се куми до шемо со оло беа рекол кои продукти кај ги доста мама арди се масу. Зарот са ану сате са золе на рад са ам пар карто ки до фас саме улеме ми се сло ерти ан тој чуш диди зам чад чад е ода ми ту меде со са ки де саме ту се ми се масо вера е да моги да веќе не веќе не ту утсхоебс мири ки шемо талазго вот вот ки тон цахарс ис чамурис гаги супрес ми се видеба ирти автор ден зе зо кучтеба та хо тро исеро вери юсетато да исеро мисат тупе роце су схоробе ди шемо салазми ут су бодвери ди економика тан шо се вам чидело би тунали мети икнеба шо се вам ди ану туна инкос дарчи ди ку квалати ану гас ис маги го ану категорию ирут сумре картоза че зе хо хо а ме ман киро сахамцифо шенба сакутари ми заргакибо сарамис ес миси гадасатва Ара мек ердо фир сауна шемизу. Ну, нам сахамс. Ара, ара. Су ико 800 гаргеба, ха ис заг габерли, цхобиара су кеумлебиан хол. 2012 წელს გაუქმდა შეზღუდვა, დაიწყო კაგიტვა. Вот, ико ძალიან დიდი პიარია, გორებული, რომ აი ისინი ყიდულობენ. სინამდვილეში იყო სულ 800-მდე რეგისტრაცია ერთის მიზანი. ხო, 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 Хоб, сапхел манахел, мага, ме сапхелни, ра, ари, доуне биаро, зои кидо, шени мицеви, сазури, с регионши, сомхеба, мага, и та, Азербайджан, Уредба, Сусебна, хо, ай, сазури с регионем, шо и кидо, со, проблема хо, и кнеба, о, мере, и тука не сусети с мицаови, цира, ари, ро, кмит, аз кмам, да попадам, ше едба, кола перит, кваса,
სამართალში და რომ სამართალში მოდა. აი, გაკეთებ და არ არის ამბი, იმიტომ რომ მაშინ გეტყვის იგივე რომ ბინა აქვს თბილისში ნაყიდი ვიღაცა ეს ვთქვათ რუს და ამიტომა რუსი შემოსულის უფლება მეტყვა საქართველოში. ბინას ხო რა უგზავნო სასამართლო პირველი თქვა. ესე ისრაელის სახელმწიფოს ჩამოყალიბება იმითი დაიწყო რომ კი მესმის მაგრამ ეხლა ისრაელის სახელმწიფო ჩამოყალიბდა 1920-იანი წლების ბოლოს 1930-იანი დასაწყისში მეცა ფორმირებად ეხა იმ პერიოდში არა ვარ ყველა ჩვენგან ეს თქვენ მიდოდათ და მე მაინტერესებს ემბარგო არის ემბარგო შეზღუდვის დაწესება თქვენ არის რამე კონსტიტუციური სახელმწიფო შეუძლია ორდენზე ჩამორთოს კი მე საკუთრება არის აბსოლუტური უფლება. საკუთრებას აქვს სოციალური ხასიათი. ან პრინციპი საკუთრებასთან მიმართებაში, მაგათაც ეს მარტივ მაგალითს რომ მოვიყვანოთ რა. მე მაქვს მიწის ნაკვეთი და ჩემს ნაკვეთს გვერდზე აქვს მიწის ნაკვეთი, შალომთან ხოსახელი. შალო. ოღონდ შალოს საკუთარ მიწის ნაკვეთში აქვს გაშენებული შესანიშნავი ვილა. აუზი და ყოველ შაბათ კვირას ვიკენდზე საკუთარ მეგობრებთან ერთად ამოდის გასართობი. რა თქმა უნდა, ღამით თავენ მუსიკას, ბანაობენ ზაფხულში, აუზში, შეიძლება ზამთარში თუ კითბილი წყალი აქვთ და ესე მოგეთ ერთობიან რა, ახალგაზრდულად ერთობა შაბათ საკუთარ მეგობრებთან ერთად. მე გვერდი მიწის ნაკვეთში არაფერი არ აქვს. აი თავისუფალი მიწის ტერიტორია მაქვს შემოღობილი. მე რო წავიდე და უჩივლო შაბათს, რომ ღამე მუსიკა მაწუხებს. ხო სასამართლო მეტყვის ახლა ყოველ ძმარავს. აი გაწუხებს, როგორ გაწუხებს, შავა როგორ შეგა შეგაწუხ, შენი საერთოდ არ ახარ. კი მიწა შენია, მაგრამ ვერ შეგაწუხებს. მაგრამ მე რო ავდგე და პირიქით გავაკეთო, წავიდე, მოვიტანო ორი დიდი დინამიკი და რაღაც ესე თქვათ, ჩავთო გენერატორის ფუხფუხის ხმა. და მივაშურე დინამიკები შავას ხარეს და დაუტოვა ჩართული. მეტყვი ჩემი მიწა რასაც მინდა გავშვებდი. სალამო, მიჩვენო სალამო. იმიტომ რომ მე ჩემი საკუთრებით მხოლოდ იმიტომ სარგებლობ ამ შემთხვევაში, რომ შალვა ზიანი მივაყენო. და საკუთრებით მხოლოდ იმიტომ სარგებლობა, რომ სხვა ზიანი მიადგეს აკრძალულია. მათ შორის სამოქალაქო კოდექსში წერია. ანუ საკუთრების გამოყენება ყოველთვის ისე უნდა მოხდეს, რომ პირველ რიგში საკუთარ ინტერესს დაეკმაყოფილოთ, ეს უნდა ქონდეს მიზანი. მაგრამ სხვისი ინტერესებიც გაითვალისწინო. სერვიტუტი გვაქვს ესეთ ინსტიტუტი სამოქალაქო სამართალში. აბა ის სწავლის ყვარ. ჰა? არ ძავლეთ? კი, კი, სამართალში. აი სახელი გამოგვიგო. გადაცავთ. გადაცავთ. კარგია რომ ესე გაგახარავთ სერვიტუტს. სერვიტუტი ნიშნავს რას რომ არის ორი სახე, სახელშეკრულებო და სავალდებულო. სახელშეკრულებო არ მაინტერესებს. სავალდებულო სერვიტუტის შემთხვევაში მაგალითად გზის უფლება, წყლის სარგებლობის უფლება. თუ კი მაგალითად თქვენი მიწის ნაკვეთი არის აი აქ, აი აქ არის თქვენი მიწის ნაკვეთი ესე. თქვენ გზაჭირდება, თუ არ იქნება გზაგარს, აგერ ამ გზაზე გაიარეთ. და ეს გზა აქ თუ მიწის ნაკვეთი დაბობსეთ, აი ამ მიწის ნაკვეთი და გაგატაროთ ზე. ეს აკეთებ. ეს არის სერვიტუტი. ამიტომ ხოიტყვის ის მე მესაკუთრე ვარ და არ გაგატარებ, მაგრამ სოციალური ხასიათი გააჩნია. ესე ბევრი მაგალითი შემიძლია და სოფელში დაყავთ მაღალი ესა რა ქვია ძაბვის ხაზები, იმიტომ რომ სოფელი მოამარაგონ დენი. ყველა მდგომარეობა შემიძლია ძალიან გატარება შუშ ვერ გაიყარებს, ხო ვიღაც ნაკვეთზე გაიყრის. ვიღაცას კინიგზა გაყავთ და ამიტომ მიწა ჩამოგარწმენ საკუთრებას, მაგრამ აგინას გაულარებ. ჩოლობრივი აბავია სოციალური ხაზიათი საკუთრების ამას მოიწონს. ჩვენ ამაზე მე რაღაც კიდევ ვისაუბრებ. თქვენ გიგებთ რაღაც და ამოდეთ საშუალება. ეს მანამდე მინდა აი უცხოების გასვლისთან დაკავშირებით, ან ეროვნული საკუთრების საკითხის ერთთან და რაღაცოს განსხვავებით. აი თქვათ ძალიან ისე მარტივად ვთქვათ, რომ ოსებმა, ეკიპმა ოსებმა, ჩოლობრივი ოსებმა გადაწყვიტა მიწის ხიდვა, აი ოსეთის ეხლა სამაშობლოს მიმდებარე ტერიტორიაზე რაჭაში მიწის ხიდვა. და ჩვენ რა თქმა უნდა ვაზმებთ მას ფუნდზე იმას მიწა და შემდეგ ამას წარმოებ რაღაც პროვოკაცია და მოყვა ოკუპაცია ქვეყნის ან ამ ტერიტორიის რაღაც სხვადასხვა მიზნების გამო ხა დაჭმენებული რომ აქ არც საერთაშორისო სამართალ არ მუშაობს ამაზე ყველა და მეთანხმება და მეხავი და გეცოს თუმცა იგივე მოხდა ახალგორში სადაც ეს არის ეს არის ხალხო ის რასაც ეს არის არგუმენტი რა ჩავო მე ხა დასვა შალოს ეს კითხვა თვითონაც აქ თავში დამიწყოსავთ და არანუ ეს პიზოტარცმებული ვარ ყოველ კითხვა აქ ეს არის არგუმენტი რომელსაც მეორე მხარე ყოველთვის შეიძლება და ერთადერთი არგუმენტი ფაქტობრივად ხო ამა ეს მიწერ რომ ამათ ვაძლევს მე ამან არ შეფასებს ეს უსაფრთხოების საფ. ეხლა რა ხდება თუ კი ვსაუბრობთ იმაზე რომ სამართლით როგორ არის სამართლით ვსაუბრობთ მე გითხარით რომ არსებობს ორი ტიპის საკუთრება მიწაზე სუვერენული და სახელმწიფო
არის კერძო. ერთზო მესაკუთრე და სახელმწიფოს იყოს იმავდროულად მიწის. მაგრამ სუვერენული მესაკუთრე არ ყოველთვის სახელმწიფო. გასაგებია, ხო? ანუ კერძო საკუთრებაა, როცა შენ საჯარო რეჯში დაირეგისტრე შენ სახელზე მიწის ნაკვეთი, სუვერენულად სახელმწიფო ტერიტორია რომ განსაზღვრული არის სახელმწიფო. ნებისმიერი არგუმენტი სამართალში რომ ეს მიწა ჩემი მოქალაქის საკუთრებაა. არა, ეს გასაგებია, მაგ განაცხადება. იყვიან რა ჩვენ მოქალაქეებს ვიცავთ. უკაცრავად, უკაცრავად. ესეთი ნახვამი ჩვენ მოქალაქეებს ვიცავთ, საერთაშორისო სამართალში არის არაფერს. თუ კი საუბარია რომ ოკუპაცია ამ საფუძვლზე შეიძლება განხორციელდეს, ესე იგი ცხადია რომ მას ოკუპაცია უკვე მაინც უნდა და საფუძვლს იყენებს იმას, რომელიც საფუძვლზე სამართალში არ მოსულა. აგერა გამომდინარე, თუ კი მას რაჭის მიწის აღება უნდა, არიწვისო ჩემი მოქალაქეები ცხოვრობს და ამიტომ იმაქო, მაგრამ ამას მაინც არ აქვს ძალა სამართლებრივად. ან ამას არ უნდა მაინც აიქეს და ვერაფერს ვერ შევებს სამართალში. ამიტომ იდეა თქო იმისა რომ თქო ჩვენ სამართალში არ შეჭირდება სამართით, თუ კი რაღაცა მე რო იყოს სამართალში იყოს დაშვებული რო სხვა სახელმწიფო ზაგსუფლება საკუთარი მოქალაქის ინტერესები დაიცვა სხვა სახელმწიფოზე მაშინ უზომოდ ნივთან მიმართებაში ეგეთი რამე რო იყოს მოსული საერთაშორისო სამართალში, მაშინ ამაზე ვიფიქრებ ჩვენ. აი როცა ეს არ არის ესეთი რამე არ არსებობს ნოუსესია. ანუ არ ასე ვთქვათ არ როგორც არ არსებობს ეგეთი რამე და ამაზე ვამბობთ ეს არ გამოიყენონ ეს არის ჩვენ ვაღიარებთ რომ ესე იგი უკანონო არგუმენტს გვეყვიან მე ჩვენ ეს არგუმენტი თუ შეიძლება დავიჯეროთ და უფრო თუ მართალი ხარ. ეგ გახდა. არა. და არ ხარ მოხდა ეგეთი მართალი ის უკანონო მე ინტერტორია. ხო გაქვს უკვე ლეგიტიმური საფუძველი რაც თქვენ თქვით ის კანონით რომ ის ვიცა ჩამოვა. აა, მე ისე შეიძლება რომ ჩამოვარდა. არა, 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 გადაუნებელი აუცილებლად არის გათვალისწინებული კანონი და რა არის. რუსეთს მაგალითად საქართველოში ბევრი აქვს საკუთრებაში მიწები მათ შორის და ამ ომის დროსაც არავის არ უთხოვს ეგეთი რამე რომ მიწები გვაქვს ჩვენი და ეგეთი რამე არ უთხია ბოლო შემთხვევაში. იმ იყო მოქალაქის პასპორტი აქვს და მოქალაქის ვიცავ გასაგებია. აი, მაგასაც. ესეთ უტოპია სამართალში რომ ჩემი მოქალაქის საკუთრებაა, ეგ და ის დასაცავად შემოდიოდა. ჯერ ეხა იქნება რომ ორი რაღაცა იცი რომ საკუთრების დასაცავად არა ინტერესის დასაცავად. არა, არა, ფიქრობა. მისი მოქალაქის ინტერესი შენ სახელმწიფოში არ იცავს. შენ სახელმწიფოში მის მოქალაქის ინტერესი იცავს შენი კონსტიტუცია და შენი სამართალი და არა მისი სამართალი. იმის სამართალი შენთან არ ცხოვრდება. ეგეთი ნებისმიერი არგუმენტი არის, აი თვითონ გამოწვეული რომ თქვენ ეგეთი. და რაც შეეხება ერთ-ერთ იმას აქვია რაც მკითხეთ რომ გადაუდებელი აუცილებლობა რას ნიშნავს, ხო? კანონია ორი კანონი გვაქვს ჩვენ, რომელშიც ჩამორთმევის აგებულია რეგულირებული, ერთი არის აუცილებელი საზოგადოების საჭიროების შემთხვევაში საზოგადოების ჩამორთმევის წესის შესახებ, მეორე არის გადაუდებელი აუცილებლობის და საზოგადოების ჩამორთმევის შესახებ ორგანული კანონი. ერთი თვალწინებს სასამართლოში ჩამორთმევას, მეორე თვალწინებს სასამართლოს გარშე. ახლა არის გადაუდებელი აუცილებლობა. მაგალითად, უცებ თურქეთიდან გააჩნდა საფრთხე შემოვიდეს კაფის გრიპი. ეს მოხდა ისე მახლა სახელმწიფო მაგრამ თელ მომიჯნა მოსოფლებში ყველა კათანი წამოიყვანა და დახოცა. აა, კაფის გრიპი არ გადმოსული. ოღონდ ფული მიცა ოჯახებს რა. ახლა ზოგადად მოკითხა ჩემი კათაბი უფრო სპორტსმენებდა ოღონდ. არაში. მაგრამ მეორე შემთხვევა კინიგზა გამყავს. და ხა ის რო იყო ხო? მე ის რუსეთში რა რომელი იმპერატორი იყო არ მასო ციდრო და სახელმწიფო გაუსვა ესე რო ხდა. ეს რო გაიყონეს კინიგზა. ესე ხუა დატო იმ ხა შეიძლება არ გაძლიერდა გვერდი ამიარეო ხო? ესე ვერისა. აკეთა გამომდინარე სახელმწიფო თქვა რომ როცა ესეთი ინტერესია როგორც არის მილსადენის გაყვანა ხა ტერმინალები რო გაყვანა ბაქო თურჩე ხა მილს არ გაგაყვანიებს ჩემს ეს ის ეს ეს უწევს გაგიკიდეს და გაიწეს პოლიცი შემოვიდეთ კინიგზა ჩამოვარდეთ ხო ახლები ჩამოვარდეთ და ეგ არის რომ ფუც გაძლიერდა ეგ არის ხა ამის გარდა ახლა შეიძლება შესაბამისობას ვინ აღიარებს რამდენად შესაბამისია დასამახსოვრდა ექსპერტიზა და აა მაგრამ სახლის რაღაც მიხედვით არა, საფაზო ღირებულებას მისაზრავს სახელმწიფო. მაგრამ აქ არის კიდე ერთი მომენტი, არის შეზღუდვა ღირებულებების მაგშერებამ საფანდო. ხო, მაგ გითხარ ეს ხარ, რომ ასე ვერ აღასრულებს. ჩემი პაპისეული გზური ბაკავში. აი, აი, აი. ასე მე აღჭირს. ასე სვალეჩი გუდოქეს ერთი. ხო, ანუ ხო, ბერვა შეგმო მეც ნიშნავს იმისთვის. ხო, მაგრამ აქ აი, აი, არის კონფლიქტია საზოგადოებრივ და კერძო ინტერესს შორის. კერძო ინტერესი აქვს, მაგრამ რომ სოფელი შეინარჩუნო ადამიანებს, თავის სახლის კარი შენარჩუნებს კერძო ინტერესი, სახელმწიფო ინტერესი არა ეკონომიკაში ფიქული ინტერესი. რა გქონდა სახელმწიფო ინტერესი? ანუ სახელმწიფო კერძო კომპანია არის. იგი დავშვებ და გავაგზავნე. მაპატია და შემდეგ გავაგზავნე, ხო? აი, გასულ არ გაგდე, მაგრამ ხა, შენ როგორი მთავარ თემას მოუწყდით? საერთოდ ამით წაზე გადავედი, ხიარა რა პრობლემური იყო? იმ საკითხზე მინდოდა თქვენი ყურადღების გამახვილება. სამართლებრივი სახელმწიფო კონტექსტში ლაპარაკობდით და აი აქ იყო ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. როცა სახელმწიფო ჯერ საკონსტიტუციო სასამართლო, ნუ არაკონსტიტუციურად, გარკვეული ნორმები,
და რა არის ხო სამართლებრივი წესი, როგორ როგორ გვაქვს სახელმწიფო შეაწყობილი, როგორ გვაქვს კონსტიტუცია ყველაზე მაღალი იერარქიის აქტი, და ამ იერარქიულობასაც სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის განხორციელებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ მეექვსე მუხლი ხო ჩვენ წინა შეხვედრაზე ვჯეროთ, როგორ როგორ იერარქია, პირველია კონსტიტუცია, შემდგომ მოდის კონსტიტუციური შეთანხმება, თუ ის არ ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებათა სფეროში არსებულ ნორმა პრინციპებს, შემდგომ მოდის საერთაშორისო ხელშეკრულება, შემდგომ მოდის ორგანული კანონი, კანონი და შემდგომ კანონქმნილებარი აქტები. აქაც საერთაშორისო მიწოდეთ ეს გრადაცია, რომელსაც მე ახლა გიყვებით, არის შიდა სახელმწიფოებრივი გრადაცია, თორე ევროპას ან ნებისმიერ საერთაშორისო ორგანიზაციას მაგრად არ აინტერესებს ეს კონსტიტუცია აღწერია რა. იმისთვის თავარი მაინც საერთაშორისო ხელშეკრულება აქვს. ანუ საერთაშორისო სამართალს როცა იწავლთ, ალბათ მისი სპეციალისტები გეტყვით, რომ უპირატესობა საერთაშორისო ხელშეკრულებას აქვს მაინც, ხოლო მე ვალდებული ვარ გითხრათო არა ბატონო კონსტიტუციას აქვს. ხოლო სიმართლე რომელია, კაჩვილი ვერ გაიგებს. სიმართლე ის არის, რომ როცა ქვეყნის შიგნით ჯელო იყენებ ამას უპირატესად და როცა საერთაშორისო ასპარეზზე მას არ აინტერესებს ქვეყნის შიგნით აგიწერია. ეს ამ გრადაციას რო გავყვეთ ჩვენ ეს იერარქიულობას, ხო? ამ იერარქიულობის შესანარჩუნებლად აუცილებელია მექანიზმების არსებობა. ანუ სამართლებრივი სახელმწიფო მარტო ის კი არ არის, რაღაც მანდ კანონი დავწერე და მე შევასრულეთ, უნდაც კანონი სამართლიანი იყოს. არამედ უნდა არსებობდეს ამ კანონის გამოყენების ყველა შემთხვევის კონტროლის საშუალება. ნახეთ, მე რო კანონი შეგა დავწერე და ძალიან კარგად მუშაობს ეს კანონი, მაგრამ ერთ შემთხვევაში არ მუშაობს კარგად. აი მაგათ გამოხატვის თავისუფლება მინდა დავიცვა. ხო ქვეყანაში და ჩვენ ამერიკული სტანდარტი გვაქვს გამოხატვის თავისუფლების, რაც ძალიან მაღალია ევროპისგან განსხვავებით. და მაგათ ჩვენს მაუწყებლობის შესახებ კანონში ჩავწერეთ, რომ ტელევიზიებს ეკრძალებათ ეთერში პორნოგრაფიის გაშვება. ამავდროულად, უფრო თუკი ტელევიზია გაუშვებს პორნოგრაფიას, მას სასამართლოში ვეუჩვილებ. მას შეიძლება უჩივილო თვითრეგულირების მექანიზმში, რომელიც თავა ტელევიზიას უნდა ქონდეს, რომ განიხილოს ეს საკითხი და მიიღოს გადაწყვეტილება. ანუ ნახეთ, ჩვენ ერთის მხრივ ამბობთ, რომ ეს ცუდია და რატომ არის პორნოგრაფიის გაშვება ცუდი, ხო? ბავშვმა არ უყოს ეგ არის, თორე. მეორე მხრივ, გეუბნები რომ ამაზე ვერ უჩივლებ, იმიტომ ის გამოხატვის თავისუფლებაა. ეს კანონი ხო კარგი კანონია, როცა ესეთ ამოსაუბრებთ, რომ ზოგადად კარგი პრინციპია. მაგრამ ნახეთ რა ხდება, მაინც არ არის კარგი, იმიტომ რომ ბავშვთან მიმართებაში რომ მიდგა საკითხი, ბავშვს აქვს უფლება ბავშვის პროტოკოლით გაიზარდოს არაზალადობრივ გარემოში. და როცა ის პორნოგრაფიას ხედავს ტელევიზიაში, ზალადობის ხორცდება, ფსიქოლოგიურ ზალადობის. ეგრე აქედან გამომდინარე, მან არის ის და რა საშინებას უყურებს, წარმოუდგენელი რაღაც ხდება, როცა ამას ურზე იბნევა რა, ძალიან დიდ სტრესი იღებს. აქედან გამომდინარე, ამ კანონით რო წერია, რომ ასაჩივდება სასამართლოში, ნახე რა ვიღებთ, ბავშვის უფლება ირღვა და სასამართლოში ვებასაჩივებ. ამიტომ ეს კანონი სადაც წერია, კი კარგია გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამ კომპონენტში არ ვიქა. ამ კომპონენტში არასწორია, იმიტომ ზოგადად კარგია. როგორც რეზერვი, სამხედრო რეზერვი კარგია ზოგადად, ხო თქვით არა ერთხელ ჩვენ ვისაუბრეთ თანასწორობაზე ლაპარაკობთ, მაგრამ ის რომ მე რო ჩემი წენასა წინააღმდეგება რეზერვში წასვლა და მაინც მიკავარ ამ ნაწილში არ ვთქვა. ანუ ჩვენ გვაქვს კანონები, რომლის რაღაც ნაწილები არ ვარგახობთ. ანუ უნდა არსებობდეს აქ ეფექტური მექანიზმები ამათ შესამოწმებლად. რომ ეს შევამოწმე ეს კანონი ამ ნაწილში ვარგა თუ არ ვარგა. თუკი ამ ნაწილში კანონი არ ვარგა, მას ვაუქვებ, დაუქვებ საკონსტიტუციო სასამართლო. ხო, ანუ ამბობთ, რომ აი კონსტიტუციაში ეს წერია ამ უფლებას ეწინააღმდეგება ეს კანონი და ამიტომ ვაუქვებ. მაგრამ აი იქნებოდა, როგორი ფუჭი იქნებოდა, წარმოიდგინე ეს ყველაფერი, რომ პარლამენტი შეძლოს იგივე კანონის მიღება. აი მე მაგათ გავაუქვე საკონსტიტუციო სასამართლო, თქვი რომ ეს კანონი არ ვარგა, ამის და ამის გამო და პარლამენტმა ისევ მიიღო. ეს გამოვიდოდა, რომ ესე იგი, ნახეთ, ალბათ ინსტიტუციური დემოკრატია სადაც არის ქვეყანაში, რაცაც უკვე ვახსენებთ, ხო, მერამდენად. იქ ალბათ პარლამენტი ამას არ იკადრებს. აქ უკვე რაღაც იდება, იცი რომ ინსტიტუციური პატივისცემა გაქვს მეორე ინსტიტუციისადმი. იცი რომ ის შენ დაკონტროლებს საკუთარ საქმეებს, checks and balances პრინციპში, ხო, ხელისუფლების დანაწმებისა და პრინციპიდან გამომდინარე ურთიერთგაწონვის წესებისა და ურთიერთკონტროლის მექანიზმი მოიცავს ამ ფორმულას, რომ შენ პარლამენტი იღებ, ის გიკონტროლებს. თუკი არასწორია, გიუქმებს, მაგრამ ეს რომ ვინც გიკონტროლებს, შენს მიერ არჩეული ტიპებიც არიან შიგნით. ამით აბალანსებ ხო ერთმანეთს, ესეა მოწყობილი ქვეყანა. აქედან გამომდინარე, შენ უნდა გეყოს კულტურა, რომ ეს არ შეცვალოს. სამწუხაროდ საქართველოში ეს კულტურა ნაკლებად ხდება. ნაკლებად ხდება და ამიტომ თავად ორგანულ კანონში საკონსტიტუციო სასამართლო შესახებ 25 მუხს ჩაემატა მეოთხე პრიმიერის პუნქტია პუნქტები, სადაც ჩაიწერა რომ იკრძალება პარლამენტის ან აქტის გამოცემის პირ იმავე შინაარსის აქტის მიღება, რომელიც ერთხელ ცნო არაკონსტიტუციურად საკონსტიტუციო სასამართლო. და თუკი ასეთ აქტს მაინც მიიღებს, საკონსტიტუციო სასამართლო გამწესრიგებელს თვალაზებს რომ არაკონსტიტუციურად. მაგრამ სიტუაცია გვაქვს აბსოლუტურად განსხვავებული. აი მაგათ მის საკითხზე რო ლაპარაკობთ, ეხლა ამიტომ დავიწყე. სასამართლომ თქვა რომ ეს არის არაკონსტიტუციური. და
არგუმენტები რატომაც თუ არაკონსტიტუციური, ხო? დაუპირისპირდა არგუმენტებს, რომელსაც წარმოადგენდა პარლამენტის წარმომადგენელი სასამართლოს თომის დარბაზში. და ის იყო თქვა, რომ მიწის ესე იგი რეფორმის დასრულება, აღწერის დასრულება და ამის შემდგომ გავაკეთეთ ამ ყველაფერს. პარლამენტის წარმომადგენელმა ვერ დაასაბუთა ეს მისი პოზიცია არის სწორი. თან თქვენ ეს კარგად უნდა გახსოვდეთ, რომ კონსტიტუციური სამართალი და კონსტიტუციური მართლმსაჯულება, საკუთო სასამართლოში საქმის განხილვა, ეს არის პროცესუალური შეჯიბრობითი პროცესი მხოლოდ. შინაარსობრივად შეჯიბრობითად ეს პროცესი არ მიდის. შეიძლება პარლამენტი წარმოადგენელმა თქვას, რომ ცნობს არჩევს, მაგრამ საკუთო სასამართლომ სარჩელი მაინც არ დააკმაყოფილოს. ანუ მოპასუხის მიერ სარჩელი ცნობა არ იწევს ავტომატურად საქმის გადაწყვეტას. იმიტომ რომ ეს საკუთო სასამართლო უნდა შეაფასოს თავად კანონი რამდენად არის კონსტიტუციური და რა ის ამაზე რას ფიქრობს კონკრეტულ დღეს და კონკრეტულ დილას ან შუადღეს ან საღამოს პარლამენტის წარმომადგენელი. ეს არ არის მნიშვნელოვანი. ამიტომ როცა პარლამენტის წარმომადგენელმა მოიტანა საკუთარი არგუმენტები და სასამართლომ უთხრა რომ ამ თქვენ არგუმენტების მიუხედავად ეს ნორმა არაკონსტიტუციურია და პარლამენტმა მაინც იგივე კანონი მიიღო. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს საფრთხეს უქმნის სამართლებრივ სახელმწიფოს. აი რატო ლაპარაკობდი ამაზე, ხო? ერთის მხრივ ისე რაც გაუქვა, უკვე მე წავიდნენ ვარ მოქალაქე, რომელიც ვარ უცხოქვეყნის მოქალაქე და გავიგე, რომ საშუალო უცხოქვეყნის მოქალაქე იყო მოსარჩელი საქმეზე. თქვენმა საკუთო სასამართლომ დამიდასტურა, რომ მე რო არ მაქვს საქართველოსში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენის საშუალება და უფლება, ეს არის არაკონსტიტუციური. ან თქვენს მიერ მიღებულ კონსტიტუციას, რომელიც ჩვენს უფლებებსაც იცავს, ეს არ ხვს. ახლა გამომდინარე, მე როცა ეს გავაუქმებინე საკონსტიტუციო სასამართლოს, მე მაქვს უკვე განცდა იმისა, რომ მსგავსი კანონი საქართველოში აღარანდროს აღარ იქნება მიღებული. ხო, იმიტომ ამას კანონიც გრძნობს, ხო, ეს ვთქვით უკვე. მაინც რომ მიიღებს პარლამენტი, აი ეს უკვე სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპს თანმიმართებაში არჩენ სერიოზულ კითხვებს. აქ ვერაფერს ვეღარ შვება სასამართლო უკვე. ეს არის ფაქტობრივად იგნორირება პარლამენტის მიერ სასამართლო ხელისუფლების და სასამართლოს აღარჩევა თავდაცვითი მექანიზმების გამოყენების საშუალება. ეს წრე კი დაიწყო, შეიძლება გაგრძელდეს დაუსრულებლად და იბნო წრეზე ერთ მიიროს, მეორე გაუქვს, ერთ მიიროს, მეორე გაუქვს, ეს არის დაბალი კულტურის შედეგი. სამართლებრივ სახელმწიფოზე როცა საუბრობთ, ჩვენ მნიშვნელოვანია ვიპოვოთ სად გვიწერია კონსტიტუციაში თქო, ხო, ესე თქვი ერთ-ერთი მთავარი როცა დავისწრე საუბარი, სად არის კონსტიტუციის რომელ ნორმებში უნდა მოვიკითხო ჩვენ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. აქვს თუ არა პრეამბულა სავალდებულო ძალა, სადაც გვიწერია, რომ ჩვენი სახელმწიფოს მოქალაქეთა უკემინება, დაავადოთ დემოკრატიული საზოგადოების წესწობილება, ეკონომიკური თავისუფლება, შეხება სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო. სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნა, როგორც მიზანი მოცემული პრეამბულაში, არის თუ არა ჩვენთვის სავალდებულო ნორმა. თუ ჩვენ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი კიდე სხვაგან უნდა ვეძებოთ. ეგ ძალიან კინოური საკითხია თვითონ კონსტიტუციური სამართლისთვის, მაგრამ ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრეამბულაში სავალდებულოა, რომ ურყევინება რაშიც გვაქვს. ის ურყევინება იყოს გადაუსინჯავი. ან ჩვენ უნდა დავიწყოთ ისეთი რამის კეთება, რომელიც ჩვენს მიზნებთან მოვაწინააღმდეგობაში, ხო? თუკი ჩვენი ნება არის სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნა, არ უნდა ვიღებდეთ ისეთ კანონებს, რომლებიც სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპს ზირს უთხრის. არ უნდა ვიღებდეთ ისეთ გადაწყვეტილებას, რომლებიც ამ პრინციპებს ეწინააღმდეგება, ხო? იმიტომ რომ ეგ არის ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენი მიზანი რომ იყოს ზღვის გადაცურვა, ან ხმელეთზე არ უნდა გავრგოდეთ, ხო? ზღვისკენ უნდა მივიდოდეთ, რომ ხელი გავაძიოთ და ამ დინარის გადაცურვა გინდა მეორე ნაპირზე, წყალში უნდა შევიდეთ და ხმელეთი დინარის ვერ გადავცურავთ. ამიტომ როდესაც ადამიანს რომელსაც მიზნად აქვს გასახული დინარის გადაცურვა და დინარის შორდება და უკან მიდის ბუნებრივია ეს ადამიანი დინარის ვერ გადაცურავს. ამიტომ ეს შეიძლება ვიჩნიოთ რომ პრეამბულას ამ ნაწილში განკუთვნილად მიუხედავად რომ დეკლარაციული ნორმაა სავალდებულო ძალაც აქვს. მეორე საკითხიდან მეორე ნორმა რომელშიც სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის ამოკითხვა არის შესაძლებელი არის კონსტიტუციის მე-7 მუხლი. აღნიშნული მუხლის თანახმად სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც წარუვალ და უზენაეს ღირებულებებს. სახელმწიფო ხელისუფლების განხორციელებისას ამ უფლებებით და თავისუფლებით როგორც სახელმწიფო ისევე ხალხი შეზღუდული არიან, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლით. ნახეთ, ჩვენ ამ მუხლზე მგონი ერთხელ უკვე ვისაუბრეთ, ეს მე-7 მუხლი ერთხელ უკვე ვახსენეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მიუყვებით. სამართლებრივი სახელმწიფოს არის დამახასიათებელი, ხო? ეს არის კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების პატივისცემა. სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც წარუვალ და უზენაეს ღირებულებებს, რომლებიც საყოველთაოდ უნდა იყოს აღიარებული. ხა ზედა ხე საუბარი ის რომ ეს მიწერია თუ არ მიწერია კანონში, საერთოდ არ არის აუცილებელი. თავარია ისინი საყოველთაოდ აღიარებული სახით არსებობდნენ. და ეს პრინციპი თვითონ უფლებათა აღიარება პრიორიტეტულად აღიარება ხდება და სახელმწიფოს როგორც უშუალოდ მოქმედ სამართალი, ისე ბოჭავს ეს უფლებები და თავისუფლებები, ეს უკვე სწორედ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის გამოხატულებაა მეორე მხრივ. აქედან გამომდინარე, როცა ჩვენ
პრინციპებს ვეძებთ კონსტიტუციის პირველ თავში, აქ არის ხო ძირითადად თავმოყრილი პრინციპები, სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და ხო ამ ორ ადგილას შეგვიძლია. თუმცა სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპს აქვს ჩვენ ვფიქრო ბევრი ქვე პრინციპი, რომელიც ამოკეთო კონსტიტუციაში ფაქტობრივად შეუძლებელია თქო, ხო? აი ერთ-ერთი რომელზეც დღეს ვისაუბრეთ, ეს იქნება სამართლებრივი სტაბილურობა. წახა შეგვიძლია რომ მეორე საათზე ამას დავთვლით ჩვენ სასაუბრო დროს. რა არის სამართლებრივი სტაბილურობა? სამართლებრივი სტაბილურობა მოიცავს ორ კომპონენტს. ერთი ეს არის რომ ადამიანებს ჰქონდეთ განცდა, მათ მიერ მოპოვებული, მათ მიერ დასაკუთრებული, მათ ეს ვთქვათ უფლებრივ კატეგორიაში არსებული სიკეთეები უცებ არ გაუქრებათ. არ მოვა ხელისუფალს, რომელიც ერთი ხელით დაგვითიტყვის, რომ ეს შენი აღარაა. აი ჩვენ ახლა გქონდა მაგათად 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ ხშირად გვესმოდა სახელმწიფოში იმის შესახებ, რომ უნდა შექმნილიყო მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისია, გვახსოვს ხო? რომელსაც უნდა გადაესინჯა საქმეები, რომლებიც იყო მიღებული გადაწყვეტილებები სხვადასხვა დროს და ბოლო 9 წელი, ხო, 9 წლიანი საქმეები იყო. გახსოვთ ამ კომისიაზე საუბრის დეტალები და პერიპეტიები? არ გახსოვთ? არა. ოღონდ დიდი არ იყო ესეთი, რომ ბოლო 9 წელსო, რაც ეს არის. აა, მეცა ვისაც ძამე წაართვის და დაბრუნებოდა რაღაცა. ხო. ბაჭო, ანუ საუბარი იმაზე რომ ვინც უკანონო ჩასვეც ციხეშიო, ვინც წაართვის ორი, ყველაფერს უნდა ავდგეთ, აღვადგინოთ სამართლიანობა. უკვე სამართლიანობის აღდგენა იქნება ეს კონცეფცია რაღაც სხვა კუთხით. თუ უკანონდარი ციხეში ჩასმულ ხო ანაზღაურება უნდა მოხდეს. ხო, კომპენსაცია მიუახლოს მაგავთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. რას ნიშნავს სამართლიანობის აღდგენა? თუ მე ძალიან საინტერესო ამბავია, იმიტომ რომ სამართლიანობა რა არის? შევთანხმდით ჩვენ უკვე, ვიცით სამართლიანობა რა არის? მართ ადამიანები ამაზე შეთანხმდნენ. აბა როგორ უნდა აღვადგინოთ ის რაღაც თვითონ რა არის? აი თქვენ ვერ დამისახე ორი ადამიანი ვერ იმის შემთხვევით აქ რა არის სამართლიანობა. ყოველთვის იარსებებს თქვენ შორის თემები, რომლებიც ერთისთვის სამართლიანია და მეორეთვის უსამართლოა. ისე რომ სამართლიანობის ცნება ძალიან ისეთია რა. აუღწერელი და დაუწერელი. ეხლა მეორე საკითხი. რომელი სამართლიანობა უნდა აღვადგინოთ? რატო არ უნდა აღვადგინოთ მაგათაც სოციალური სამართლიანობა? რატო არ უნდა აღვადგინოთ სამართლიანობა, რომ მაგათაც 90-იანი წლების დასაწყისში ანაბრები რო შეიტანეს, ხო? პენსიონერებმა მოხუცებს რო შეატანეს, არი ქაბალ, უფრო არ მარტო მოხუცებს, მაგრამ დაბრუნებული რა სოფელ სამფულის ელოდება, როდის აიღებენ ამ ფულს და ჩვენ ვამბობთ რომ ახლა ვიწებ აგერ 2003-დან აკეთო სამართლიანობის ადგენას და 92 და რატო არ მიწებს? ბაბუა ჩემი რო დახვდეს 28 წელს, იმას რატო არ უნდა აღვადგინოს სამართლიანობა, რომ არასოდეს დახვდეს ორი დიდი ბაბუა? აი ეს ახსალგენია, ხო? ანუ ესე რომ გაყვე სათავდება სამართლიანობა და საიდან მოდის ჩვენი სამართლიანობა არის. თან ახლა მეორე საკითხი რა შეიძლება სამართლიანობა და კანონიერება. ეგ ძალიან საინტერესო ამბავია, იმიტომ რომ შემთხვევაში სამართლიანობა არიშავს კანონიერებას და პირიქით. უსამართლო კანონის მოქმედების შემთხვევაში რო დამსაჯეს. აი ეს უნდა აღდგეს სამართლიანობა თუ კანონიერი რო იყო და თავ უნდა დავალიფო. ძალიან საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ რომელი არჩევანი უნდა გავაკეთო მე ხა სახელმწიფომ? თქვა რომ ის კანონი რომ მქონდა ის იყო უსამართლო, ის კანონი დავდო, ვიცი კანონს ამძლევს და გავასამართლე, აუშვი ყოველას კომპენსაციას ვაძლევ, თუ ამბობ რომ ის კანონი კანონიერი იყო და ამიტომ ვერ გადასინჯავს სასამართლო? სასამართლო კანონი ამ შემთხვევაში ამ ეკითხოსო ამ შემთხვევაში ოპტიმალური გარანტია მე მინდა კითხვა ეს შევაბრუნო რა ეს საკითხი რომ სამართლებრივი სტაბილურობის პრინციპი ნიშნავს რომ ჩვენ არ უნდა გავაჩინოთ საზოგადოებრივში განცდები სახელმწიფო, რომ რაღაცეებს კიანად გადახედავს. მაგათად გადახედავს აი ეს კომპანიები რო წაართვის ბიზნესებს, გახსოვთ? ბიზნესებს ხო ხშირად? აი მაგას ყოველას დაუბრუნოთ მესაკუთრეებს. ეს ძალიან ცუდ განცდებს იწვევს. სამართლების სტაბილურობას ეს უქმნის საფრთხეს სწორედაც. თუმცა ჩვენ ვაპარაკობთ სამართლების სახელმწიფოზე, აქ იმაზეა საუბარი რომ ისე იყოს სახელმწიფო მოწყობილი რომ ვიღაცას შიში არ გაუჩნდეს, რომ რაღაცას დაკარგავს. მაგრამ ვიღაცას წაართვის თქვა კომპანია რაღაც X. ეს X კომპანია რომ წაართვის ვიღაცას, მე გადააფორმებს ვიღაცა მეოფის. მეორე მესამის და ხა მესამის საკუთრება შედა. დღეს აღვრო სამართლიანობა უნდა აღადგინო და ეს კომპანია მესამეს დაუბრუნო. დავასაუბრო სახელმწიფო წარმომადგენელს. მესამე რომელიც კეთილსინისიერი შემძენია, მას რაღაც დაუჩდება. ისიც ხო უსამართლობის ხვეპლი გახდება ამ სამართლიანობის აღდგენა. ამიტომ როცა ვენეციის კომისიამ სხვადასხვა ერთ-ერთი ეს ჩაწერა, როცა გაიგზავნა კანონ პროექტი ამ მართლმსაჯულების ხარვეზე და ამ კომისიასთან დაკავშირებით, რომ ესო მთლიანად მოარღვევსო ამ სამართლებრივი სტაბილურობის პრინციპს, რაც გამოუწორებელ შედეგებს მოიტანს ქვეყნისთვის. წარმოიდგინეთ დაჯილი გიორგი, ხო სახელი ხო სწორად მახსოვს? გიორგი, რომელმაც მაგალითად მოკლა პირობითად ამ ამისთვის გაასამართლა ჩემი შვილი. ძალიან საშინელებო ხდება. აა, მაგრამ გასახარდა მე აი დაზარალებულს განცდა, მაგრამ ეს გიორგიმ გააკეთა.
და ეხლა გიორგის ამბობენ რომ გიორგისთან არასწორად იყო გამოძიებული საქმე თავის დროზე შეიძლება კიდეც იყო დამნაშავე მაგრამ აი პროცესუალური ფლებები დაერგო და გიორგი უნდა გავამართლოთ ეხლა და მე დაზარალებულს რა რაღაცები მიშდება ამაზე არ ფიქრობ როგორ ან როცა სამართლებრივი სტაბილურობა მე რგოა ქვეყანაში მე ვიწრა სამართლის ძიებას. არა მე მაშინ რომ ცნობდა რომ გიორგის თავჯოზე არასწორად ასამართლებდნენ რამე აკლდა საქმეში, მაშინ ვიჩალი ჩემი დიდო ის რამე იმ საქმეში ყოფილიყო. მაშინ გაასამართლეს და არაფერი არ იყო და ეხლა მეუბნები რომ არატყულად იყო. ხოთები რაც ვთქვი, ანუ ეს მარტივი მაგალითი მოიყვანეს. თელამ ჯაჭვურ პროცესებს უწყობს ხელს. ამიტომ აი ძახში აღწველია რომ ძალიან ბევრი პარტიმართან მიწევდა შეხება სამსახურებრივად და ერთ-ერთი პირველი სასაცილო ამბავი რაც მახსენდებს პატიმის ტყულ მართალთან დაკავშირებით. ორ ისტორიას მოუყვები და 2003 წელს დამიჭირეს, კი მაქნა თქვა მე მგონი თქვენთან. 2003 წელს დამიჭირეს დამაკავეს აჭარაში და თვის და გარკვეული პერიოდის გატარება მომიწია ბათუმის მომემესამე საპრობლემო შეგვის პატიმას და ამ პერიოდში პატრო არჩენებზე ვიყავ დამკვირვებელი ასტანდამ დამიჭირა. მოკლედა მომიწა გატარება ბათუმის ციხეში და ამ ბათუმის ციხეში იყო პატიმრების სხვადასხვა კატეგორია არის ხო უბრალოდ როცა შემიყვანეს ამიყვანეს იგი 32 საკანი იყო ნამდვილად მახსოვს ეს იყო მეორე სართულზე ის მაყურებელი ყველა ციხეს ყავდა მაშინ და ასე თქვა ეს ძალიან ინსტიტუტი იყო მაყურებლის საკანი და მეორე მხარეს მეორე საკანში ვიყავით, მე ყურადღებას მაქცევდნენ ესეთი დავალება იყო პარტიული და მოკლედ ამ ციხეში გარკვეული პერიოდი დავყავდა, ერთ-ერთი მახსენდება რომ პირველი რომ შევედი ამ საკანში ხუთი ადამიანი იყო, გავიცანი ხა ესენი ოთხი იყო ერთ საქმეზე დაჭერილები, რომელმაც ოთხივე მერე მოიხადა სასჯელი და ერთი იყო მეორედ განეორებით ქურდობაზე დაჭერილი. და როდესაც შევედი ხა იცან რომ იურიდიულზე წავლობ რაღაც, იციან რომ ამბავზე ვარ დაჭერილი ხა ხო ახალგაზრდა ასოციაციის დამკვირვებელი ვიყავ საარჩევნობაზე, ძემცემეს მერე დამიჭირეს. მოკეთ იციან რომ თუ ხა გავალ რა ხა რა დამტოვებია ციხეში ფაქტია ეს ხდებიან და ბიჭო ყველავარო, ყველა ყველა ხო ეს დაჭერილი ციხეში რა. ყველავარო რა გამიჩალიჩესო რა. ჩამიდესო კასეტებიო. და მითხესო რომ ტელევიზორი დააცები იყო მოყარ ვიდეო კასტები იყო მაშინ პისტავებს ეცახა ხო ეს კასტები და აუჯი ამაზე დამიჭირესო რა ჩამიდესო ეს კასტები და მეუბნებიან ხომ აბრალებს რომ დანაშაულ ჩავედინეო რა მეთქი ახლა რა გიყო მეთქი ახლა მე ხო ის ყველა ღმერთი გონი ხარ იქ შედიხარ და მეთქი რა აქეთ რა უნდა გიყო მეთქი ახლა ხო აუ რამე რას მიჩვენე რა უნდა გირჩიო მეთქი ახლა რა დუკატი გეყოლება რაღაც ეხლა 34-ზე გავიდა ხო რას მოშინაურდით და ამ ერთ-ერთ ლაპარაკში ვარ და კინოებზე ჩამოვარ და ლაპარაკს ეს ხის თემას რა გამოდებს ალაპარაკოს ხო და ა ფილმებს ვაპარავ, როცარი, აუ იმ კასეტებს რა ფილმები იყო, თქო და დაიწყო მან კინოების მოყოლა რა. როცარი, ვიცი. აი ხო, აგები, როცარი 4-ში, 4-ში მეუბნებოდი რომ ეს კასეტები ჩაგიდეს და კინოს ყოფ და გაჩუნდა უცებ და აუ ხო. არ, სიამბულს ეხე რატომ მოხდა ეს მაგალითი, ხო რომ უდანაშაულო იყო, კაცო, ის ამიცედა რომ უდანაშაულოა, იქ და ვერ მე ხო დავწუნდი რომ ესე არ იყო იმ შემთხვევაში. მეორე მაგალითი მახსოვს ძალიან კარგად. მოკეთ ერთ-ერთი პატიმარი იყო რომელიც ძალიან ძალიან ცუდად იქცეოდა რა ყოველას უეზიზღებოდა ხო არის ქურცას უეზიზღება და ესე ვთქვა ყოველას უეზიზღება რა ეგეთი პატიმარი გენუ ერქვა სახელა თქვა არის არ მახსოვს გენკასე და ა მოკეთ ეს ბიჭი იყო ნარკომანი საშინელი სულ კაიფში იყო ძალიან ეს იაზ უთერთობაში ყო ძალიან საშნელი აუტანელი ტიპი რა. თითქოს ვერაფერს ვერ გიფუჭებდა, მაგრამ სულ დაგღლიდა რა, ეს მორალო ხო ენერგო ამპირებს ეძახიან ადამიანებს. მოკეთ ახალ და პირველი დღე შეყვანილი ვარ და ახლა მოკეთ რო შევედი. იქ შეეცადენ რომ რაღაც ატმოსფერო მაგაზე დამხოდოთ, ცოდოს ვერ ვიტყვი. ვერავის ახლა არც ქურდების მეხოთმე ვარ და არც არასდროს ვიქნები, მაგრამ მიუხედავად ამისა გარემო შეეცადენ რომ ჩემთვის კომფორტული ყოფილიყო. დამხტნენ, რაღაც ამიყვანეს, სუფრა გამიშალეს საკანში და ან პატიმრე პატარაც ეს გარემო უცებ გადავახი. აი ზახა ხო იცი 20 წელს ვიყავი მაშინ და გამთავსდი ამ ჩემს საძნებელში ესე ვთქვა, საძნებელ ლოგინზე მომთავსდი და მე კარი გაიყო. ჩვენი საკნის ორი კარები არიკეტებოდა საკნის თელ კორპუსზე რა, ეს იყო ეს მაყურებლის და მეორე მის ძინა საკანი იყო და ჩვენი გვერდითა იყო და სხვა თუნდა ვიღაცებს შემოსვა ის გენკა მაგალითად რომაც ახსენე მაყურებლის საკანს ხოლმე და შემოდიოდა ხო. მესმის ხმა არ ხავის ეს გენკა ჯერ ვინ არის რომ ქუთაისელი არის ვიღაცა ჩამოვიდეს ნავი ბაზრო და რაღაცა.
აი სულ მახსენდება ის რომ ასე როგორ მეგლატავა რო ორი ბიჭი ყავს მოკლული რაღაცა 20 წლის ბიჭია რამდენს მიაღწია რაღაცა ისენდა და ამომიყვანა რა ყელში და იქ მე რა თქმა უნდა ჩემგან არა მაგრამ ხოლმისგან საგადრის პასუხი ამის გამო მიიღო მაგრამ თავის ხარ ამია რომ 6 თვის 7 თვის შემდგომ არა მოიცა გეტყვი 2003 4 ხო იყო 4 იწებოდა 2005ში უკვე ანუ 1 წლის შემდგომ მუშაობ უკვე გამოსული ვარ მუშაობ სახელმწიფოს ოფისში და მომიწია ბათუმციხის მონიტორინგზე მისვლა სოზართან ერთად. სოზარი იყო მაშინ ომბუდსმენი და ნუ ეს პერიოდია როცა ბაჩო გადავიდა და ექცევეს პატიმრები რაღაც და პატიმრები რაღაც ისავე დააპირეს მოკლედ ელიაბებია. შევედი და ეს გეკა კაცო აგერავ ხედავ და უფრობით ანუ ხა როგორ არის ციხის სისტემა თუ იცით არის საკნები სადაც რაღაც ცოტა დაჩაგული პატიმრები ყავთ ხოლმე ესე ვთქვა უხეშად. ხო, საქართველოს კიდე სხვა კატეგორია ესე ვთქვა, ეგეც წოდებული რაღაცა შინელებაა ჩვენი ციხეების. სხვა ცალკე ყავთ და ცალკე არიან პატიმრები, რომლებიც თქვა უკეთეს გარემოში მსახურებენ ცხოვრებას. აი მეორე სართულზე არიან მოკლედ ბათუმის ციხეში ესე იყო. შედარებით ნორმალურ გარემოში პირველ სართულზე უფრო ესე ვთქვა. ხო, ჰაერის ნესტიანობის ამბავში და ბათუმში ჰაერზევით უფრო კარგია ქვევით ნესტია და მოკლედ აი რა ხედავ გენკას კაცო ეს ძალიან მაგარი ტიპი რო იყო და რაღაც ბენებსი ჭირი და იქ და პლატაო და პირი გაკერილი. მეთქი გენკა აქ რა გინდა დავიბენი ხა იქველოდები ზევით რა თუ არის შაქ რა უნდა. აუ მეო ხო მიცანიო რო გორახარო ბიჭო. აუ ხო იცი რომ იარაღის ჩადებაზე უკანონო დამიჭირესო რა თავისთვის აქ ვარო პროს. ბოლოს შეიძლება კაცერ ახლა უბიკაც რო ყო და მოგრული მეთქი. გაშრა ხმარა მო. აუ სწორედ რა არის ტიპები რომლებიც ესე თქვა ის განს დააგდო რომ ყველა იყო უკანონო. შეიძლება იმდანაც აუძლეს დაჭერილი იერა მასაშილვა ჩაუდეს არ ვიცი. აი ეგ იყო ნარკოტიკებით მოვაჭერთ ბარიგებს მაგალითად რომ ვერ იჭერდნენ წავალზე უდებდით. მართლა ჩადებულზე ვიცი ბევრი იყო დაჭერილი, მაგრამ რო ეკითხებოდი ხო კი მქონია ეგეთი რაღაცები, просто ახლა არ მქონდა რა. ანუ სიამოვნებაში უსამართლო იყო თუ კანონო ეგ არის ძალიან საკამათო ამბავი რა. აი მაგზე დავიწყე ხო სამართლიანობა და კანონიერება. შეხოში ერთმანეთს არ ემხება ხო. აი ერთი ესეთი საინტერესო ამბავი იყო თქვა თბილისში მახსოვს 60 ესე იგი საჯარო სამართლოში რომ გადავედი მოვიდა ქალბატონი და მეუბნება რომ აი კანონი მის ძმას ეკუთვნის გათავისუფლება პატიმრობიდან დაავადება ჭირს ისეთი ნუსხაში შედის და არ უშვებ. მაგრამ ძალიან აღფოთი რა მეთქი რატო არ უშვებენ მეთქი აბა მოიტა თქო. ოღონდ ქალბატონო პირობას გაძლევთ მეთქი შევისწავლე და დაგეხმარები მეთქი მაგასაც ეს ბატონი გავიდეს გარეთ. დავრიგე საჯაროსნობის სამინისტროში და მეთქი დეპარტამენტში და გამომიტანეთ პირად საქმე. გადმოგცავს. ხედავ რა ეს კაცი მართლა არის ესე დაავადების მქონე? ოღონდ გავხვეს 2011 წელს ამ დაავადების გამო. ერთვეს ჩაიდნა ხალდანაშაულზე შემოგუნდა უკან. 2011 წლის ბოლოს კვლავ გავხვეს იმავე საფუძვზე. კიდე ჩაიდნა შემოგუნდა უკან. და კიდე ციხეშია. ერთხელ ესე იგი ქალჩამოწვიტა ეს ყელსაბამი თუ რაღაცა, მეორე თუ ვიღაცას ჯერ მანქანის არკეს პარავდა, მოტეხა და პატრონი რომ გამოუხტა, რა შეებიო და მანქანის ლაბავი მინდა ჩაუსრო და პატრონს ცემა. ეს მეორე დანაშაული და მესამე დანაშაული რაც დაიჭირეს, თათვარეს იქნა. ყველაფერს საჯაროს წავა. აი ძახე ავადარი ეს კაცი ხო კანონით ხო გასვებას მაგრამ სამართლიანობა გეუბნება რომ არ უნდა გააკეთოს ხო ვიღაცას მოკალავს გარეთ და მე რეკნები შესკისერზე ესოდვა რა ამიტომ რაღაცები არ ხშირად როეს ვიღაცები უკანონით ძახი კაცი ძიტყვის რომ უკანონო პატიმარი ვიყავი მეკუთვნოდა გადასვლა მართალი იქნება უსამართლობა ხარი ამიტომ აგ ეს საკითხია ზუსტად რომელიც რას ნიშნავს უსამართლობა და რას ნიშნავს უკანონობა ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეს ეს პატიმარი რომელიც ხარ უნდა გააკეთოს კანონზურა კონდეს რეგულაცია რომ თუ კი საზოგადოების სახელმწიფო ადამიანია მიუხედავად იმისა რომ მოკლეს სასახად გეთახმები გეთახმებით სასახად აა 200-ზე არ არსებობს მაგაში უბრალოდ აქ ხრა რაზე იყო საუბარი არ გაშვება გაშვებაზე რა შვებოდა სახელმწიფო ამ შემთხვევაში განა ვარსებუნებოდა გაშვებაზე პროცედურისთვის იყენებდა მაქსიმალურ ვადებს ექიმთა კომისია უნდა შეკრებილიყო, თუ უნდა გქონდეს სამშვენიერო და კრებდა 2 თვე და 29 დღეს. ანუ ვადებს უწელავდა რომ არ გაშვებ, კანონში არ ეცი. ამიტომ რატო ვიძახი იცი რომ ესეთი შემთხვევები ხშირად შეიძლება მოვისმინოთ. ხა ეს პატიმრებიც მაგალითად ხო, ბევრს აქვს განს და ანუ უსამართლობის რა რომ უკანონოდ ვიყავ. მართლა ბევრი საქმე არის. მიყო თუ არა ეს ფართო გაგებით უსამართლო და არ ვიცი. თუმცა ჩვენ როცა სამართალზე ვლაპარაკობთ, უნდა ვთქვათ რომ ამ შემთხვევაში არ ვიქნებ ჩვენ მართლები სამართალთან მიმართებაში, უკანონობა სამართლიანად მივიჩნიოთ. ეს არ იქნება ზორი კონცეფცია, მე ამას არ გეუბნები თქვენ ამ შემთხვევაში. ოღონდ ზოგადად როცა ჩდება მოლოდინების გაჩენა ხალხში, აი ამ ნაწილზე ვსაუბრობ სამართლიანობის რა, ზანდ. ანუ ეს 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 ე
აი მაგაზე ამ შეერთი თქვა რომ ეხო სასახად უსამართლოა რომ აი სიტყვაზე ეგეთი რაღაც ხარცებს რომ ტიპს გულს წამას დიდი რაოდენობით რა რაც არის არ ვიცი. დიდი ოდენობა არის, მაგათაც გერანის ყველაზე მცირე დოზაც, მაგ დიდი ოდენობაა. ხო და ანუ იმ მომენტში როცა გასაღებას სტენია, ანუ სიტყვაზე დიდი მოიხმარს პოსტა, არასდროს, მაგრამ იმია დიდი რაოდენობა აქვს. ჩამოდარ ნაგებია რაღაცა რა, რომ ეგრევე ტენია. არა, მას არ არის. ხო ტენია ცოტა ისეთი ამბავია. ანუ იმ ბარიგობას. არა, არა, მოდეს ვთქვა, 260 მუხლი, რომელიც ეხება ამ დანაშაულს, ის სამართლის კოდექსი, არის ფორმირებული მდგომარეობა ნარკოტიკულის დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებთან განსაკუთრებულ დიდზნერ მაკვალიფიცირებელი აქვს, შეძენა, შენახვა, გადაზიდვა, გადატანა. მუხლი ეგეთი რა. და გავრცელება თუ გასაღება ერთ მუხშია ყველა თამოყრილი. ან ერთ მუხში როა მოთამოყრილი ეგ საჯულზე როცა დანაშაულის კვალიფიცირება ხდება, განჩი იწერება შენ რა დანაშაული ჩაედინე. ყიდდი ამას თუ არ ყიდდ, ეს იწერება განაჩენში. შენ თუ გამო ჩვენებას რომ ჩამოიტანე რომ გამეყიდა, იქნება რომ სარეალიზაციო ჩამოიტანე. თუ გამო რომ პირად მოხმარებლის ფონდა, ჩაწერე რომ პირად მოხმარებლის შეიძლება. მაგალითი რომ ვაფშე ჩვენება არ მიგზია. ხო და მაშინ ხელს არ მოუწერია არასდროს აბსოლუტურად და იმის მაგალითად რომ მარტო იმაზე მიესაც რა ქვია მოხმარებაზე მის ეს 14 წელი იმაზეც რა ქვია გასაღებაზე. ხო დაიწყობა ვიღაცას მაგაც დაურეგა და უთხრა წავალებათ მოდი უნდა გავიკეთოთო და ის მაგაც რომ დაურეგა იქნება გასაღებად. ეგ არის რა. რატო იქნება? რატო იქნება? ვიღაც კაც რომელსაც არ აქვს ნარკოტიკი გასაღება ფურსაღებას კი ანიშნავს. სხვას რომ უკეთებ იმასაც ნიშნავს. რეალიზება არის რა. რეალიზება არ არის კაცო მე რომ მაჩუკო სა რეალიზება. გამიგოს ანიშნავს რეალიზება მარტო. რეალიზება ის იყო არწერია. რეალიზება ეს არწერია. სურას მესამოცში. გასაღება წერია. თუ გავრცელებ. რომ მაინც უსამართლო მოიგე. ნარკოტიკი ქონდა? კი, ქონდა. სხვას დაბადიჟა. მარტო დაიჭირეს. მარტო დაიჭირეს იქნებოდა. იმ მუხილს იგივე საჭელია რაც სხვას თვითონ მიეს. ხო, აი მან აი ეგეთ რაღაცები ხდება ხოლმე სხვაზე. ამას ამას ხელი დააბე. ხელი დააბე რა, ხო წერია ჩამოთვლა და მოაწერე. მან გეუნებიან ეგეთ რამეს. ბარი გამინარი მითხარი და გიშვებ. ეგ იყო მთელი იდეა, ესე მუშაობდა სოდი. მითანამშრომლე ჩემთან გამაგებინე შემოაქვს წავალი და შენ გაგიშვებს არ ვარ წავალში ეგრევე გატენია მე ყოველდღე ყოლია ხა კლიენტები ამ სახელმწიფოს ვერტუ რომლებიც მათანამშრომლების გამო გამოუშვეთ საერთოდ ანუ ჩარბაგა დავხდეთ 5000 ლარი და თუ გუნდა 15-17 ლარი უფრო გავუშვეთ ბარი გამითხარი ვინ მე რიჭერდენ იმას და ვსვე ეგრე ხა წყობა ეგეთი რამე სამართლებრივია კი სამართლებრივია საფუძვის თახვის არსი ეგ არის საფუძვის თახვი ერთი და იგივე მუხსწერია მაშინ მნიშვნელობას არა ან ერთი და იგივე მუხსში თუ წერი ერთი და იგივე სასჯელი ხო იქნება არა ისე აზია მე მადლით მული რომ ესე იგი მაგათი შეწყალების დროს შეწყალების კომისია თუ გასაღებაზე ხარ ხარსი არა რეკომენდაცია ხო მაგრამ ისე ერთი და იგივე მუხელი ერთი არ იგივეა და სასჯელი ხო 7-დან 14-მდეა სასჯელი და ხა შეიძლება 7-დან იშო შეიძლება 14 გააჩინია შეფასების ამბავია მე. და არავის დაუსვია საკითხი რომ ეს მუხლები გაიყოთ რომ მოხმარება ცალკე სასჯელი ხო მეგონი ეს რა უნდა იყოს? აი მოხმარება არ არის, მოხმარება ან ახლა არის, მოხმარება კიდე ცალკე მუხლია. ან ეგან თქვენას პირადი ნახვა და იქვე თქვით მოხმარება. არ მოხმარების მიზნით თქვი, მოხმარებულზე კი არა, მოხმარების მიზნით. მოხმარება ცალკეა მუხლი. თუ მოიხმარე გავიკეთე სხვა მუხლია. და მოხმარების მიზნით რომ აქვს, და ამოქმო მოხმარების მიზნით ყოლა პირადი მოხმარების მიზნით. ეგ სხვა. ეხლა სამართლებრივი სახელმწიფოს მოუბრუნდეთ აქეთ და ესე ამ კომისიის ამბავზე როცა იყო მსჯელობა. სამართლებრივი სტაბილურობა ირღვევა იმ შემთხვევაში, როდესაც მოქალაქეებს უქმნებათ განცდა ენდონ კანონებს. ჩვენ კანონებს უნდა ვენდოთ სირამდვილეში, ხო? ჩვენ სამართლებრივ სისტემას უნდა ვენდობოდეთ. როცა ვერ ენდობი კანონებს, შენთან სამართლებრივი სახელმწიფო ვერ მოქმედებს. ან მეორე, როცა ვერ ენდობი სისტემას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინსტიტუციური დემოკრატიაზე როცა ვაპარაკობთ, თქვენ დუბა გქონდეთ ინსტიტუციების მიმართ. რა წინა ხელისუფლების პირობებში მოხდა და ეს მაგიფიქრო ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იყო ის ხო ინსტიტუციების ადგილ დუბის დაბრუნება. პოლიცია, რომელსაც პოლიცია ერქვა, ხო, ეროჩეონაძის დროსაც. მისი მარტო დუბა საზოგადოებრივი იყო, მინუსებში იყო დასული, პლუსში აღარაფერი აღარ იყო. აბსოლუტურად გაკოტრებული ინსტიტუტი იყო პოლიცია, როცა დღეს, ანუ რაც ახალი ეს ვთქვათ, სამართლებრივი სისტემა შეიქმნა, მისი დუბა 70%-ის არ ჩამოდის. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებები შეიძლება შეიცვალა, ხო, ნახეთ. შეიცვალა ახალი ხელისუფლება იყოს და პოლიციის დუბა მაინც ახალია. ეგ ძალიან კარგია. ჯარის მიმართულება ინსტიტუციური, შევანაძის დროს იყო ძალიან დაბალი. იმიტომ კი არა, რომ ჩვენ რაღაც საოცარი არმია გვყავს, არა, ინსტიტუციის ადმინდობა გაგვაჩნია, რა. ეგ ძალიან აუცილებელია. თუ კი ჩვენ ესეთი სისტემების ადმინდობა გაგვიჯდა ხალხს და თუ კი სისტემებს ვენდობთ უკვე და არა კონკრეტულ ადამიანებს, ეს უკვე მიანიშნებს სწორედ იმას, რომ ჩვენთან სამართლებრივი სახელმწიფო უფრო და უფრო მყარდება. რატო ეხა რომ თქვა ძალიან დიდ ფულს ხარჯავენ დონორები
ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციები აიღო საერთაშორისო წოდ ამის ფულების გაძლიერებაში, ხო? რატომ აძლევენ ფულს მაგალითად პოლიცია, რატომ აძლევენ ფულს, აძლევდნენ თავდაცვას, რატომ აძლევდნენ ფულს, ვთქვათ, ომბუდსმენის ოფისს, რატომ აძლევდნენ ფულს განათლების სისტემას? იმიტომ რომ ჩვენ აქ გქონდეს ინსტიტუციის ადმინდობა და არა რაღაც კონკრეტული მინისტრის ახ. აი ეს მინისტრი მოვაკა, ის იზამს და ეს არ არის ეს კარტოზია კაი იყო, მაგრამ აი ეს ახალი არ ვარგა, ლუმაია კარგი იყო, მაგრამ შაშკინო არის ვარგა. ამ პრინციპით არ უნდა იხემძღვანელო განათლების სისტემაში რა, მათ შორის, ან ზოგადად ინსტიტუტებთან მიმართებაში. ანუ სამართლებრივი სახელმწიფო მოიცავს არა მარტო სამართლებრივი სისტემას, ისეთ რომელიც დობას გიყალიბებს სამართლისადმი, არამედ ისეთ სისტემას, სადაც დობას გიყალიბებს ინსტიტუციებისად. ამიტომ ცალკე სამართლებრივი სახელმწიფო ვერ არსებობს. ცალკე კანონიერების არსებობა მარწესრიგის გარეშე ბუნებრივია სამართლებრივი სახელმწიფოს ვერ ჩამოყალიბებს. ეხლა ერთ ძალიან საინტერესო საკითხი კიდე ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და ქართული გამოცდილება. როგორი გვაქვს საქართველოსი ისტორიული გამოცდილება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის თვალსაზრისით და ვართ თუ არა თავად ჩვენ ზათ ადამიანები საქართველოსი მოქალაქეები მიიღოთ სამართლებრივი სახელმწიფო. რა არის ის მოტივები, რამაც შეიძლება ხელი შეგვიშალოს ამ ტიპის სახელმწიფოს მიღებაში? სამწუხაროდ ჩვენ ჯერ სახელმწიფოებრიობის პრობლემა გვაქვს. ჩვენ სახელმწიფოებრივი აზროვნება მოგვეშალა თავში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი სახელმწიფო აღიქვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ჩვენ დავიწყეთ ხშირად ამხოლმე ეროვნული აზროვნება. ჩვენ ერის, ქართული ერის გადასარჩენად ვიბრძოდით და არა ქართული სახელმწიფოს გადასარჩენად. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რაც ჩვენში გაჯდა და ჩვენ ამაზე დღეს არც კი ფიქრობთ ხოლმე, მაგრამ ესე ვიქცევით. მაგალითად, როდესაც 2008 წლის აგვისტოს ომი იყო, პირველად ვიგრძენი, რომ სოლიდარულები გავხდით საზოგადოება ერთმანეთის. ან მე ვიგრძენის, რომ მაგალითად ბიზნესი, რომელიც მოქალაქეების დასახმარებლად იყო ორიენტირებული, მოქალაქეები, რომლებიც შემაგვი უკანასკნელი კაპიკები გამოქონდათ საბანკო ანგარიშებიდან, რომ სხვებისთვის მიეცათ. აი რა ჩემი თვალით მაქვს დანახი. ალბათ ესეთი ქართული ძეხვი არის, ზეიკიძის ძეხვი გაგიათ ალბათ, ხო? ალბათ რაღაც ესეთი რეკლამა ქონდა ხესოზე ზეიკიძე, როცა ყველაფერი ნათქვამია და ნიტავ რა ნათქვამი იყო, ვფიქრობდი ამ რეკლამაზე, ხო? და აი მაგას აუცხადოთ. 12000 ცალი ძეხვი მოიტანა ყუთებით და დაიწყო და თქვა რომ აგერო რა შემიძლია ახლა ეგ ამაქო და პოსტა დენლები ვარიანტი შეიძლება დავდეგოთ. ვიღაცა პური მოიტანა. პურის ხალხს მოკონდათ პური მთელი 20 დღის განმავლობაში და ეს არის რამე სახელმწიფო ინსტიტუციის დონეზე. ეს იყო რაღაც ბანაკი გაკეთებული მაჩაბლის ქუჩაზე ქონდა მაგალითად, სადაც ყველა მანქანა იმას ვარიგებდით რაც არ ქონდა დენლებს მომენტში. ეს იყო ყველაზე პრობლემური. არ ქონდა ბავშვის პამპერსები მაგალითად, ხო, პატარა ბავშვებისთვის ქალების ჰიგიენური საფენები ვიდოდა, არავინ არ ყიდულობდა. არ ქონდათ გაზის ბალონები პატარა, ტაფები რო რამე კვერცხში. აი ეს ესეთ რაღაცები არისო, რაღაცებს ურიგებდა სახელმწიფო, რომ ესენი არ ქონდა. ამიტომ ამ ეს ვაკეთებდით, მაგრამ აი კარგად მახსოვს ხალხის რეაქციები, ლეიბები რომ მოქონდათ, ტელევიზორები მოქონდათ ხალხს, რომ აი თვითონ ჩოლობრივი ადამიანები შეგიძლიათ რომ ეს დაეხმარებოდნენ და ძალიან კარგი იყო სოლიდარული. ეს ხო უკვე აი არც სახელმწიფოებრივი აზროვნების კარგი ნიშანწყალი ეტყობოდა ამ ყველაფერს რა. როცა ჩვენ სინამდვილეში მანამდე ესეთი გამოვლინებები ნაკლებად ჰქონია რა. ანუ სახელმწიფოებრივი გამოკიდებულება, პასუხისგებლობა როგორც მოქალაქეობრივი სახელმწიფო არ ქონდა. 96 წელს მოიყო. ვერ იყო სახელმწიფო. 9 წელს რა იყო, არაფერი. 93 წელს იყო მარადიერობა. რა არ ქონდა საერთოდ ქონია 9 აპრილი რა იყო 9 აპრილი იყო ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობას და ერთმენ ხარში რა მიტინგზე ხა 7 ნოემბერს ატიდნენ რა და 26 მაისს ატიდნენ მაგრამ ხო რომელი იყო ეს არის საერთოდ ღირებული ხო მაშინ ხო ხალხი ერთმანეთს ეხმარებოდა არა ის ხო მაშინ აი ტიკეტი რო იყო მაგალითად ხალხი ერთმანეთს ეუბნებოდა რომ ამოდი ჩემთან არჩი და რაღაცა ხო მესმის მაგრამ ან მოტივებს ვიძახ იქ სახელმწიფოსთვის არ კეთდებოდა თქო ეროვნულისთვის კეთდებოდა ხო ნუ მაშინ ეს გამწულები იმ დროინდელ მოძრაობას არ ვაპოვებ, იმიტომ რომ ეგ იყო წმინდა ერის გადარჩენისთვის ბრძოლა. და იყო სახელმწიფოებრივი ბრძოლა, იქ ხო? ანუ არ ვიტყვი არ ვამტყუნებ, ეგ არ ვიტყვი, ანიშნავს რომ იმაზე რომ რამე ისე არ იყო, რომ ის ცუდი ამას არ გულისხმობ ფაქტობრივად, ხო? ანუ როცა მაგალითად ვაპარავ 200 წელი ჩვენ 1801 წლიდან ვიძახით ხოლმე, ხო? მაგრამ სიაოში 1801 წლამდე წარქონდა სახელმწიფოები ესე ვთქვა, რა. აი კი ვიძახით რომ რაღაც ანექსი არის, დაშლილი ვიყავით, აკუცმაცებული სახელმწიფოების ნიშნები დაგარგული ქონდა ფაქტობრივად, ხო? ამიტომ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ აი ქართულ სახელმწიფოზე, ხო? ჩვენი ქართული სახელმწიფოები შექმნა ქართული სახელმწიფოზე რეალურად მოხდა 1917 წელს. როცა გამოვიყავით რუსეთს. აი მაშინ ვთქვით, რომ ჩვენ ვართ სახელმწიფო, რა. და მანამდე ვიყავით დაშლილი და აკუცმაცებული ისტორიას ვთქვა, ხო, ჩვენ ერთიანად დაშლილს ვთქვით რუსეთის შემადგენლობაში.
შევედით ნაწილად. დაიწყო ქართლახეთი და აქედან 1801 წელს და დამთავრდა 1868 წელს აფხაზეთის მიერთებით, ხო? 61-ში სვანეთი და 64-ში აფხაზეთი. ანუ ერთიანად არ შეცვლოთ ჩვენ იქ სახელმწიფო. ნაწილად შევედით. და სახელმწიფო ერთიანად გამოვედით. ხო, მაგას ვამბობ, ამიტომ ჩვენ მაშინაც არ ქონდა ერთიანი სახელმწიფო აზროვნება, თქო რა, კულტურა ესეთი. ამიტომ პასუხისმგებლობასაც ჩვენ დღემდე ქვეცნობიერად ვცნობდი ერის წინაშე. აი ჩვენ თუ კი დავაკვირდებით ამბლადად, როცა ტელევიზორით გამოდის მე პოლიტიკოსი, ხო? აი სახელმწიფოებრივ რაღაცებს მოქალაქეებს არ ეუბნება. მე დღესაც გადასახადებზე გითხარით ერთხელ, რომ ამერიკის ერთ-ერთ მასაკ პანკისაც და თქვა მიგო, რომ გადასახადებს იმავე გზნობით უნდა იხდიდეს კაციო, როგორც შეყვარებული ბიჭი შეყვარებულ გოგოს ყვავილებს ჩუქნისო. ეს არის კულტურის გამოვლენა, როგორ უნდა აზროვნდეს ადამიანის სახელმწიფოებრივი. ჩვენთან ეს კულტურა მთლიანად არ არსებობდა, ეს კულტურა არ უარსებია არასოდეს. ერთი პრობლემაც არის, იქ სადაც ეს კულტურა არსებობს, რომ გადასახადს იმიტომ მიხდი, როგორც შეყვარებულ ჩუქნის ყვავილებს, იქ სადაც იქნება გადასახადებს უკანონმდებათ ეს გარკვეული ბენეფიტები სოციალური დახმარების სახელწოდებას. საქართველოს შეიძლება შეფოშენ ეს გამახინჯებული პროექტები და გამახინჯებული სოციალური დაზღვაც და ამიტომ მიჩნდება ხალხსაც უნდობლობის ცნობა და ამიტომ სიზღი გადასახადებს მიმართ. ეს პრობლემაც არის. არა, მე ესე არ უყურებ ფაქსაკით სამწუხაროდ საცხალოდ არც. მე უყურებ ესე რომ თავად პრობლემა რაშიც გვაქვს ახლა რაც სოციალურად ახლა ვთქვი რომ ყველა ხელისუფალი საკუთარი პოლიტიკური დაპირებების ხერხი ხდება თქო, ხო? პირველი შეცდომა რაც ჩვენთან ხელისუფლებებს ახასიათებს ეს არის საზოგადოების ვერ დარწმუნება, თუნდაც ოპოზიციაში რო ხარ, იქედან უნდა დაიწყოს საზოგადოების დარწმუნება, რომ ხელისუფლებაში ტოპ მენეჯმენტში ყოფ ტიპებს უნდა მისცე ძალიან მაღალი შრომის ანაცვლეობა. ეს უნდა იყოს ალბათ მინისტრისთვის 20000 ლარი თვეში მინიმუმ, პრემიერმისთვის გაცილებით მეტი. და რატო? იმიტომ რომ როდესაც შენ გინდა რომ კარგი ტიპები მიიყვანო სახელმწიფო სამართავად, კარგი მენეჯერები. შენ თუ კი კერძო კომპანიაში, კერძო კორპორაციაში იცი რომ ამაზე გაცილებით მეტი გექნება ხელთას. და ვიცი ჩვენ კორპორაციები საქართველოში სადაც გაცილებით მეტი აქვს, ხო? ძალიან მოპირებს ხელთასები. აქედან ამდენ ის კარგი მენეჯერი საჯარო სამსახურიდან გარბის იქ. ან ძლობ შავადაკეთოს პული საჯარო სამსახურში. და როცა ადამიანი ხო მაგრამ იდეალისტი არის. ან გამართებს შეგეთქვი საზოგადოებას დღემდე აქვს განცდა რომ სახელმწიფოში ყოფი მოხელე, სახელმწიფო მოსამსახურე არის მასთან ვალში. ის ვალში არის. მასთან ვალდებულია, მაგრამ ვალში არ არის. მოქალაქეებს აი ქუჩაში რომ გააჩნდა და უთხრა მინის უნდა ქონდეს თუ არა ხელფასი 7000 ლარი თუ 5000 ლარი აქვს ახლა 7000 ლარი თორე ხო არავე იტყვის არავე ჩვენ რო გვიჭირსო მესმის მაგრამ შენ რო რიგით მოქალაქეს გიჭირს ეს სწორედ იმიტომ გიჭირს რომ მანამდე შენთან წლების განმავლობაში 90-იანებს შევხედოთ იქეთ ხო 70 ლარი ქონდა მინის ხელფასი და იმიტომ გიჭირს 70 ლარი ახლა ხელფასი და აი მაგას ვამბობ ზუსტად. აი მაგას ვამბობ, იმიტომ რომ მინისტრი რომელსაც ხელფასი ჰქონდა საქართველოს 70 ლარი, ის იყო დაკავებული კორუფციით. როგორ არის საკუთარი ბიზნესი? მაგას ჰქონდა 1700 ლარი, მაინც არა. 1700 როგორ ჰქონდა, მაინც არა, მაგრამ ჰქონდა 20000 კი. მაშინაც 1000. არა, ეხლა ვიძახე რა ქულა. ნახე, სახელი გამახსენე. დემეტრე შემოკარგო, ნახე. აა, შენ ეხლა იძდები აგერ უნივერსიტეტში სწავლობ, ხო? ხარჯავ შენ თავზე ძალიან დიდ რესურს, ენერგიას, მატერიალურს მათ შორის ალბათ, ხო? ეგრეა ლოგიკურად. აა, ემზადები იმისთვის, რომ სამერო გადადგა მერ ნაბიჯს გამითარდე. გამოადგე პირველ რიგში საკუთარ თავს და მერე გამოადგე სხვას. ეს ესეა. ეხლა არა ვარ ჩვენ მერკანტილისტები ყველა ვართ და ეს ძალიან კარგი თვისება არ არის ცუდი თვისება არ თუ რა ადამიანი რომელიც მერკანტილისტი არ არის კაი ტიპია მაინდა მაინც არ არის გაუცებელი მერკანტილისტები ვართ ან ფული გჭირდება და ის ვიცით რომ რაც უფრო კომფორტულად გძნობ თავს მით უფრო აი მაგათაც სამსახურში როცა ვარ ეხლა წარმოვიდგინოთ ჩემი თავი 2006 წელს მახსოვს როცა მუშაობდი სახელმწიფო აპარატში ვიყავი და ერთი პერიოდი მომიწია რომ შეთანხმებული ვიყავით რომ პრემირებას ვექონდებარებოდი ყოველ თვე ანუ ხელფასი მქონდა 1300 ლარი, ლიმიტი იყო და მეც ვერ მაძლევდი მაშინ და პრემირებას ვქონდებოდი ყოველ თვე, ანუ 2600 ლარი გამომდიოდა ხელფასზე. ეს იყო ის თანხა, რომელიც მე მჭირდებოდა, რომ ოჯახი მომეში ყოველდღე უზრუნველყოფილი. და მოხდა ისე, რომ რაღაც გარკვეული ობიექტური მიზეზები იყო, სამი თვის განმავლობაში საერთოდ ჩამიხსნეს პრემია. იყო გარკვეული გაურკვევლობა ესე ვთქვათ. Вообще ვღარ მუშაობდი. დავისტრესე რა. ახლა ტიპი არა ვარ, რომელიც კორუფციით დავკავდები, ხო, რაღაც ბიზნესს გამოა. ეგეთი ტიპი არა ვარ, რა.
ანუ ტიპი რომელიც პატიოსანი ხარ და არ იგებ იმ შეშრომაში რასაც დებ იმ ანაზღაურებას რაც ფიქრობ რომ გეკუთვნის ან ჭირდება როგორც მინიმუმ მიზნე ვეღარ აკეთებ საქმეს ამიტომ მინისტრი რომელსაც ჰქონდა 70 ლარი იმას უნდა ეფიქრა იმის როგორ შეიძლება მილიონი ერთი რაღაცა არის და შენ როცა კარგი მენეჯერი გაიზრდები დემეტრე შენ კარგი ხელფასი გექნება სამსახურ საჯარო სამსახურში როცა წახვალ ისე რომ შენი ოჯახი არ გექნება საფიქრალი დამერწმუნდა დღედაღამე მარტო სახელმწიფოზე იფიქრე მეორე პრობლემა რატო არის გასულების უფრო მაგალითად ვიცი ოფიციალური ერა თქოს 30000 ლარი უფრო რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურა არა მარეგულირებელ კომის თავმჯდომარეს ლაპარაკობ რომელსაც 24000 ლარი ქონდა ხელში და პრემიებს იჭერდა კიდე ხო მერე მაგდენ ანუ თქვენ ხო თქვით რომ თუ ფული აქვს ან შომი შესაბამისიო მაშინ აღარი ფიქრებს კორუფციაზე და იო კორუფციას რა მნიშვნელობა აქვს დაარეგეთ და ერთი რაღაც არის მე რასაც ნახეთ მაგალითად არის 600 ლარი გამიხარეს პრემიით ეს არ არის ის 1600 არა 2600 3000 იყოს თუ შეიძლება ის ჩემთვის საჭირო იყო იმ მომენტში კი ბატონო მაგრამ როდესაც საუბარი არის არა 2500 ლარზე და საუბარი არის 20000 ლარზე და ამას ემატება პრემიები მე არა პრემიები ხარჯები მიდის და არა სამინისტრო კიბოს მანქანას და გაცავთ არა ერთ მოდი რამე რაღაცები გავამჯდოთ ახლა ჩვენ ერთმანეთს გარო კარგად ჩამოყალიბოთ პირველი პრემირების სისტემა უნდა არსებობდეს ოღონდ პრემირების სისტემა უნდა გამოიყენებოდეს იმის რომ საქმეს რო კარგად გააკეთებ მოგცენ და არა ყოველთვის ეს ერთი შევთავაზეთ პრემირებაში ცუდი არაფერია, ცუდი არის პრაქტიკა, რომელიც გვაქვს საქართველოში, ყოველ ყოველთვის რვაძლებენ პრემიას. აი, მაგას ვაპარაკობ. ხო, მეორე საკითხი. უნდა კონდეს თუ არა შრომის ანაზღაურება მაღალი მინისტრებს. მე მესმის, რომ ადამიანებს აღვთ განცდა, რომ თუ კი მინისტრი ხარ შენ, არ უნდა კონდეს იმაზე მეტი შემოსავალი, ვიდრე რიგით მოქალაქეს აქვს. ეს შეიძლება პოპულისტური იყოს, რომ ეს გააკეთო, თქვა რომ არ მინდა ბატონო, პოპულისტური იყოს, მაგრამ სინამდვილეში იქნება ბოროტება შენის то იქნება რომ შენ ადამიანებს ეუბნები რომ მე უნდა გაგიწიო 20000 ლარის მომსახურება პირობითა თქვა. იმიტომ მინისტრობა ეს ხელფასი მის იმიტომ კი არა აქვს მარტო მაგალითად ბევრ საქმეს მუშაობს არა. დიდ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ატარებს უკან და იმიტომ. ეგ არის ამნიშვნელოვანი. შენმა გადაწყვეტილებები ხო, ამიტომ როცა საუბრობ მასზე რომ პირველი რაც უნდა გაკეთდეს ეს არის მაღალი ხელფასები საჯარო სამსახურში ტოპ დონეზე, ტოპ მენეჯმენტის დონეზე. საშუალო დონეზე დღესაც ხელფასებია მე ვფიქრობ დაბალ დონეზეა პრობლემა, საშუალო დონეზე კარგი ხელფასები საჯარო სამსახურში რა. ანუ საქართველოს პირობებში არის კარგი ხელფასები საშუალო დონეზე. საუბარი მაქვს სამართლოს უფროსები, სამართლოს უფროსის მოადგილეები, მრჩევლები ამ დონეზე კარგი ხელფასებია. სპეციალისტებზე თვითმართველობებში განსაკუთრებით გვიჭირს და ამაზე ალაპარაკ. ეხლა მეორე რაც არის ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი გან არის რომ სამართლოს უფროს უფრო დიდი ხელფასზე ვიდრე მინისტრს. მაგათი შემოსავლების სამსახურის ბევრ სამართლოს უფროს გაცილები დიდი ანუ ესე ხელფასზე ვიდრე ფინანსთან მინისტრს. ეკო ეხლა რომ ეწოდება წამოყალიბებული ტიპი რომელიც აუდიტის უფროს თბილისის აუდიტის უფროს ხო და 1000 ლარი ხელფასი ხო ატეხავს ეგ 1000 ლარი ხონდა ხელფასზე და შემოიარა მთელი ისა საქართველო დაუყო ყველას და ისა შეიპარა ყველგან საფინანსო პოლიცია იქ უკვე ფულის კეთება და იყო გადასული ან იდეა რა არის რომ თუ კარგი მოდი ეს ვთქვა რა ჭირდება კარგი აუდიტორი აი კარგი აუდიტორი ვთქვი 4-5 სულ საქართველოს მეტი არის არა აუდიტორი პირველად ვიძახი რა აუდიტი აა ჩანს ასატარებენ პირობებს ატარებს ხო მაგრამ რატი არის თქვა ლუდიშვილი მახსოვს კიდე ერთი ორი ვიცი ან კარგები ვინც არიან და რომელიც შემოა ფინანსურ აუდიტსაც საქართველოს გაიკეთებს ხო ამ ტიპს უფრო წამოდი ხა საჯარო სამსახურში შენაერთი ტიპი მჭირდება არ წამო რატო წამო აუ და მიცი ის რაც ახლა ხელფასია ცოტა მეტი ან არ წამო არა მაგაში კეთახო თუ ბოდა რატო დავიწყეთ ახლა ამაზე ლაპარაკი ნახე ები არ უნდა დახდეს ხელფასის ერთი დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი ეგ არის თავი რატო დავიწყეთ ამ ხელფასებით ლაპარაკი ხო იმიტომ რომ როცა ხალხს ესე ვთქვათ სახელმწიფოებრივი აზროვნების კურსს ვაპარაკობთ, მათ უნდა იცოდნენ რომ ხელისუფალი ყავთ დაქირავებული. ეს არის რაღაც ტოპ მენეჯმენტი ჯგუფი, რომელსაც უხდის ფულს და ეს ხალხი ფულს კი არ ჭამს. ეს ფული მათი პატიოსანი შრომის დამსახურება. მეორე. აი თქვენ თქვით რომ სოციალური ანუ ეს გადასახადი რო იქნება ამას მოვაყოლეთ, ხო, გადასახადს რო იქნება, იგივე განცდა არ აღარ გქონდა. მეორე, რამდენ გადასახადს ვიხდით ჩვენ და რამდენ სიხდით ამერიკის მოქალაქე. ეს ამ შოუნი მომენტია. რო სინამდვილეში ჩვენ კი ბატონო გადახარ. აბა როცა ვამბობ რომ ისევე არ ნაწილდება. სხვა არ არის რეალურად. როგორ? ანუ რეალურად რო ვილაპარაკოთ, ეხლა იმ წუთად რომ ანუ ამერიკაში კი ბატონო 40%-ია ხორცხი. ხო ამერიკაში დასახლება. მაგ 40% კი არ არის პრობლემა. რაოდენობრივად რამდენი გამო? ხო, ანუ რა შენ საშემოსავლო. ხო, მაგრამ შენ რო შემოსავალი საქართველოში გაქვს 600 ლარი და იმის 40%-ი 80%-ი ხდი ჩვენთან 20%-ია საშემოსავლო. ხო, 80%-ს რო იყდი საშემოსავლოსას და ეს არის თქო 1000 ლარიდან 200 ლარი. ამერიკაში ხელფასი რო აქვს 6000 ან 5000 პირობითად თქო და იქიდან იყდი 40%-ს რამდენი გამო? თანხა შემიდარე და არა პროცენტს. то როცა არა არა თანხის თანხასთან შედარება არ შეიძლება რატო შეიძლება მეკეთო არა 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 მაშინ ამერიკის ბიუჯეტი საქართველოს ბიუჯეტს ვერ შეიძლება არა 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 ბენეფიციარზე თუ გაყოფ შეადარებ
340 მილიონზე თუ გაყოფ ამერიკის ბიუჯეტს, 350 მილიონ მოსახლეზე თუ გაყოფ ამერიკის ბიუჯეტს და რათანღაც გამოგვიდა ერთ მოსახლეზე, შეგვიძლია საქართველოს ბიუჯეტი გაყოფ 4 მილიონ ნახევარზე და შეადარო. არ არის პრობლემა. ეგ არ შეგიძლია შეადარო თანხას იმ შემთხვევაში, როდესაც ამერიკის ბიუჯეტი შეადარე პირდაპირ საქართველოს ბიუჯეტს, ეს იქნება არაგონეური. მაგრამ ბენეფიციარზე თუ გაყოფ რამდენი გაყოფ, რომ ფინანსი და რომ პროდუქტი როგორ ითვლება? ფინანსი და წარმოების პროდუქტი თელეკომის მასშტაბით გაყოფილი მოსახლეობის რაოდენობაზე. ასეთი ხო უნივერსალურია. აგენ გამომდარე, როცა ერთი მოქალაქე პირობითად ამერიკის ბიუჯეტში იხდის წელიწადში 20000 პირობითად ვთქვათ, შეიძლება 10000 არ ვიცი, ის 10000 უკან ბენეფიციარს უბრუნდება. შენ როცა იხდის 1000 იგი ბრუნდება. ეგ არის ლოგიკა რა. მეტი უბრალოდ არ აგაქვს ფული და საიდან გინდა ეკონომიკაში ფული თუ არა საიდან მოგიტანო სახელმწიფო. ჩვენ კი მეტი გვინდა, მაგრამ ამეთ ჭირდება ის კი. მაგრამ ერთი პრობლემა არის, მე ვიცი მე სპეცი ხარ და შეიძლება შეიძლება არის ეგეთი არგუმენტები მაქსიმუსთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის ჩემი სუბიექტური აზია საკითხთან დაკავშირებით. საუბარი არის იმაზე, რომ ანუ რო ითხოვ სოციალურ დაზნობას და ანუ გამართულ სოციალურ თუნდაც ბისმარკის მოდელს, გამართულ. ხო, კი ბატონო. სადაქვს საქართველოს კი ბატონო. ასე რომ მიუგეთ სახელმწიფო მოწყობას და ბიუჯეტის განაწილებას პრიორიტეტი მიმართოთ ჯანმრთელობას, ანუ გერმანიის მაგალითი ვიღოთ, აი მეორე მსოფლიო ომ გამომმა ქვეყანა ჯანდაცვაზე დაიწყო ზრუნვა და მაგითი აყოდა, ხო? ეს ხო ფაქტი არის, ეს არის ისტორიული ფაქტი. ხოდა საქართველოს რო პრიორიტეტი მიანიჭოს ჯანდაცვას, იმიტომ რომ არ ენიჭება, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ 2.3, იმიტომ რომ 2.3 დემეტრე, მოდი ერთ რამე შევადარო კიდე ერთ რამე, შეიძლება? გერმანელი მოქალაქე საქართველოს მოქალაქე შეადარე. მისი შრომის ნაყოფიერებაში ადარი შენი მოქალაქის შრომის ნაყოფიერებას. მთელ ევროპას, სამხრეთ ევროპას მიატრებს გერმანია დღემდე, ხო ვიცით ახლა? ხო არ ვაპარავთ, ხო ვიცით? იტალიელი, ზარმაცი და ესპანელი და პორტუგალიელი რო წამოვა და წამოწובה სიესტაზე და აღარ უნდა დაბრუნდეს. სხვა რამეც შევადარო, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში. რამდენიმე ანუ მოქალაქის რა პროცენტი იხდის გადასახადს. ჩვენთან არის რამდენიმე დიდი ქალაქის მოქალაქე. 50% ფაქტობრივად არის ხო ვინ სოფლად ცხოვრობს. როგორია ჯანდაცვის სამინისტროს, ეს იქნება 2.4 მილიარდი ერთის სოციალური ჯანდაცვა. ეს იქნება ახლა აღარ არის 200 მილიონი არის ჯანდაცვაზე გამოყოფილი 8 მილიარდი. მოსმენა. მიიღო გასმა ინსულტი და ქალაქში ვიცი ვერ უპოვნაც. წაიყარა თბილისში, რეალურად ჩამოიყარა თბილისში და თბილისში გეუბნებია რომ ეს დაზგო მოხდეს მარტო ზუგდიდში. და აქ შენ უნდა გადაიხადო ეს ხა სისტემის გამომართავობაზე აშუაში არის. ამ შემთხვევაში ვეძი ბოდიში ფასოა. ის ხარისხთან ვერიქება არ იყოს საყოველთაო, არ ქონდეს ჩვენ სტუდენტებს, არ ქონდეს ყველას, ქონდეს მარტო პენსიონერებს ეს დაზგო და მოხმართა და რატომ უნდა საყოველთაო? გეტყვე დემეტრე, შენ ახლა იხდი გადასახადებს ბიუჯეტში? მე არ ვიხდი, მაგალითად სტუდენტი ვარ. დაზგო ხო? შენ იხდი, მაგრამ რატო უნდა მქონდეს დაზგო? ვიხდი გადასახადებს? მაგი არ არის პრინციპი. ხო და ხო? არა, თუნდაც არა, უნდა გაჩაღო. ეგრე არ არის. დემეტრე ნახე, გიორგი ვაპატია შენც. ჩვენ გადასახადებს ყველა ვიხდით, ამაზე გითხარით. ხო, თავისთავად. და ეგეთი ვიხდით ყველა, მაგრამ სხვა რამე ნახე. რასაც შენ ამბობ დემეტრე, მაგი არის გათანადრება ადამიანზე. ჩვენ გვინდა გათანასწორება ადამიანებს. გახსოვს ამაზე ვისაუბრეთ წინა შეხვედრაზე. გათანასწორება გვინდა ადამიანებს, არა გათანადრება. იმიტომ ნახე, მე არ მჭირდება სახელმწიფო დაცვა. არასოდეს არ გამომიწევა. ამ ჭირდება რა, მაგ ჩემ თუ რატო უნდა ბიზნესმენს რატო სახელმწიფო დაცვა? რატო უნდა აზრდეს ამ ბენეფიცს, რატო უნდა ხარჯავდეს სახელმწიფო პენსიასაც?
ან მაგალითად თუ გინდა რასაკში წავედი და პენსიაზე გავედი ახლა, ხო? მე რასაც დავაგროვებ, რომელიც საშუალება მე დავაგროვო ჩემი პენსია, ჩემი საშემოსავლო, როგორც ევროპაში ხდება, როგორც ამერიკაში ხდება და ის ავიღო პენსიაც. და არა ის, რომ ყველას თანაბარი მოგვც. არ ჭირდება მე გათანაბრება. მე რაც ვიმუშავე, მის მიხედვით მინდა პენსია. ანუ ჯერ არ ვაფსად, იმიტომ რომ რამდენჯერ იყო მსწავლობა, დავიწყეთ გავაჩერეთ. ის არა. ა რატო არ მუშაობს, იმიტომ რომ ის ადამიანი, ვისაც არ უმუშავია, მთელი ამდენი ხნის განმავლობაში პენსიოდ რჩება და აპროტესტებს. ეს საქართველოს როგორ არის, მე არ ვიცი. ეს საქართველოს გადაწყვეტილია ყოველს, ეს არ არის. ანუ საფრთხე. საერთაშორისო ორგანიზაციებში როცა მუშაობდი, იქ მიდროვდებოდა პენსია. ეგა სამხედრო საკოლექციო ჩინსაც ხოლოდისა რა, ადა უმეტეს დაცოდა. ხო, ანუ რეალურ პრობლემას ისე არ არის. შეიძლება ამბობ დემეტრე, ეგ არის მიმართული გათანაბრებისკენ. ეგ არის არასწორი პროგრამა. თუ კი შენს დაბუას ჭირდება, არა აქვს და ჭირდება. შეიძლება ხოლმე, მაგრამ ეს არის უბრალოდ. არა, არა. იქ რას ნიშნავს? თუ ამბობ რომ გერმანია აყვავდა მაკპოლიტიკით არაყვავებულა გერმანია. გერმანია მაკპოლიტიკით არაყვავდა. მაკპოლიტიკით რითაყვავდა გერმანია შომერობის პირველ რიგში, შომის მოყარეობით ხალხის. და კომპლექსი იმისა რომ ადაანგრიეს სოფლიო. გადაგაგეს და მარშალის ფონდი. რატო საბჭოთა კავშირი ვერ აყვავდა? დემეტრე საბჭოთა კავშირი რატო ვერ აყვავდა? საბჭოთა კავშირი რატო ვერ აყვავდა? საბჭოთა კავშირი რატო ვერ აყვავდა? როგორ ვერ ახოვდა გამოადგენს სოციალურ როგორ ვერ ახოვდა არა იგივეა იდეა ისინი ამიტომ ჯერ ჯანდაცოს უნდა მოხდეს არა ვერ ახოვდა როგორ ვერ ახოვდა მე ხო იცი გერმანიას ახოვდა საბჭოთა კავშირი საბჭოთა აყავდა იმ დაგებით რომ ყავები და ესია ბოლოს თუ ამას გულისხმობ და ამით აყავდა და ესა ყავები რომელამდე 53 წლამდე კი აყვდებოდა კაცო ყოველმე სამი ადამიანი დახუტეს და რაც გონება იყო საქართველოს მიზეზ დაყოლებული რა იყო გულაგში მომუშავე და მაგის ხარჯზე თუ აყავდა ის ხაბაში რის ხარჯზე აყავდა უკაცრავად ეს სანდო ეხლა რაც გაცვია და აი დასაცმელი რაც ეგაც ამის ღირებულება ყველაფერს არ თქვა ავიღოთ ერთი 800 ლარი ან 1000 ლარი ან 1000 ავიღოთ როგორ თქვა ჩემით 1000 თქვა და ყველას 1000 ლარი გინდა 2000 ის გეცვეს ახლა ნახევარს თუ დავხოთ სავა ხალხს გავხდი და მოგცემ 2000 ეს ჩაიცი სანაირად თუ წავარქვა რამე შეულობა საერთოდ სამშობლო მაგრეკნა საბჭოთა კავშირი მაგრამ თუ აღვავდა შეუჭახაშირებული რო ბაბუაჩემ წარდგეს 28-ის 58 ხარი ფერმა დახვრიტეს მეორე ბაბუა სახლ ჩამოარდეს დახვრიტეს და მე ვერ მივიცე ბაბუაჩემს ის გაიგე სხვა რომ შეიძლება შეიძლება არა აღვავდაო საბჭოთა კავშირი რო დაარყოებულა თქო მაგას უძახი კაცო ჯიმეში წაიდო და ის ხარებდეს ის საბჭოთა შენ მოხცა არა მე წამართვა როგორ არა შენ მაგას მე მომკლა და შენ მოხცა და როგორ აყვავდი საერთო მზარი რა გაქრო მუსა საერთო მზარი მაგ 50-ში კარგად ვიყო ეგ შენ გავა მე აბა გორა შენ არა პრობლემა შენს გავ ეგვიზარე მე ხო მე ეგვიზარი მოხო მე ვიყო კარგად მაგრამ იმ მომენტში ჩემზე დიდ ტიპს ჰქონდა მიზანი რომ თლიანი ის მოკლიყო რა თლიანი რა ტარი ხალხი მის მოკლა ქვეყანა რას ქია ხო არ არის მე და შენ და მე თუ არ ვიქენ აკუსდე და არ ვაკი ეგ მე და შენ ამბობთ მაგას ეგ რა თქვი და ქვეყანა მე თუ არ ვიქენ ჩემი შვილი თუ არ იქნა და არ არის იმ მომენტში არ არის წორი ჩემი მიზანი როცა დღეს ტინოულ რეფორმას ვატარებ არის რომ ყველა ბანკს კარგად გახადოთ ბოლოში და მისი მიზანი იყო რომ ნახევარი დაფუძო და მეორე ნახევარი გადავარჩიო მაგის 7 მიზანზე რომ გაჭიდე მიზანის გასაში ამოტეკეს და 800 გაგო და მე ზაგენტები მე და მე შემშებებისგან ბევრი დაიხოს სახლები კაცო კერძო სახლები ადმეს ეს ძალიან ცნობილი ამბავი საფრთხეს სახლები გაერთიანეს ამერიკა როგორ ჩამოყალიბდა ქაღალდზე საცხლები და ჩვენ ახლა შევიდით იმას რომ ხო აუ დემოკრატიისა და არა ამერიკა როგორ ჩამოყალიბდა მე გეტყვი ამერიკა ჩამოყალიბდა ცუდად ან ცუდად დაიწყო ჩამოყალიბდა და გამთანდა კარგად ხო ცუდის გარეშე კარგი ვერ იქნება კაცოს ეტაპი ბოლო საუკუნეში 18 საუკუნის ბოლოს როცა დაფუძნდა ამერიკაში სახელმწიფო ადამიანის უფლებების საუბარი იყო მე 21-ში როცა გარდავიდიოთ ხო ხო ეგა ძალიან მშვენიერია ადამიანი განვითარდა ადამიანი განვითარდა იმდენად ადამიანი განვითარდა იმდენად მე-20 საუკუნეში რომ ადამიანმა თქვა რომ ეს აღარ უნდა ვქნათ თორე ადამიანი ერთდროს ადამიანის ხორცს ჭამდა ამიტომ ჩვენ გავითარდებით და რომელ ეპოქაზე მჟობობ გააჩნია რატო არ დასი ფიქრა ჯავა რა და შევისვენოთ ეს მომი გადავწყვეტ ძა ხო არა მე ვიკი არ როცა დავწყვეტ